საინტერესო პროექტების, ტრენინგების, მასტერკლასების დაგეგმისთვის ვართ და ვარსებობთ ესე რომ ვთქვა და 3 წელზე მეტია უკვე აქტიურად ვასრულებთ ჩვენს მისიას. გიორგი წარმოადგენს მეხსიერების აკადემიას, მეხსიერების აკადემიაც აქტიურად თანამშრომლობდა მოსწავლეთა აკადემიასთან და ძალიან ბევრი კარგი ახალგაზრდა გავიცანით საქართველოს მასშტაბით ამ მასტერკლასებით და ძალიან მიხარია რომ გიორგი ესე აქტიურად არის ჩართული ჩვენთან ერთად აქტივობებში და მადლობა მინდა გადავუხადო მას. ეხლა მე აღარ ჩაგერთვებით, აღარ შეგაწოხებთ და ერთლიანად დავუთმობ სივრცეს გიორგის მეხსიერების აკადემიას. კარგი, მადლობა, დიდი მადლობა. გიორგი ცინარიძე, მეხსიერების აკადემიის დამფუძნებელი. იყო პერიოდი, რაც საბაუნისშიც მუშაობდი და აგერ მაიკაც ვიპოვე და ჩავიცი ვარე მეთქი საბაუნის მოსწავლეთა აკადემიასთან ვატარებს თქო და გამოვიწყე შესაბამისად. ნუ პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ კამერის ჩართვის პირობა მინდა რომ შეგახსენოთ. ჩართეთ კამერები. ხო, და მეორე ალბათ ძალიან ისე მოულოდნელად ჩაინიშნა ეს შეხვედრა და შეიძლება ბევრი თქვენგანი ასე თუ ისე ბევრი თქვენგანმა არ იცოდეთ რა თემაზე გვექნება საუბარი და რაღაცა სხვა მოედინებით. ამიტომ გეტყვით, რომ დღეს მოკლედ ვისაუბრებთ იმაზე თუ როგორ შეიძლება გავიმჯობესოთ მეხსიერება, როგორ შეიძლება ვისწავლოთ უფრო სწრაფად რაღაცები და უფრო ხარისხიანად დაგვთავარია და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ეს სწავლის და დამახსოვრების და მთლიანად ეს პროცესი გავხადოთ მაქსიმალურად საინტერესო და სახალისო, ხო? პატარა პრეზენტაციას მაქვს მომზადებული თქვენთვის და გაგიზიარებთ ახლა ეკრანს და მე მივყვეთ ნელ-ნელა. დაახლოებით მოდიში რომ გაწყვეტინეთ. საკითხვა მაქვს. ეს ლინკი ახლა შევიდეთ და შევავსოთ? დიახ, ახლა შეგიძლიათ შევავსოთ, თუმცა დასრულების შემდეგ. თავარია ლინკის ექს გქონდათ სწომა და მე. კარგით, მადლობა. ჩვენი ხო, ნუ შეატყობდით ალბათ რომ ჩვენი შეხვედრა იწერება. იმედი მაქვს რომ საწინააღმდეგო არაფერი გაქვთ. თუმცა ჩანაწერი გაკეთდება და ჩვენთან მეხსიერების აკადემიის YouTube არხზე დაიდება მხოლოდ და შეგეძლებათ რომ მე იქ შეხვიდეთ და კიდევ ერთხელ მოусმინოთ თუ რამის გახსენება დაგჭირდებათ ეს. ხო, კარგი, დავიწყოთ მოკლედ. რა არის საერთოდ მეხსიერების აკადემია, რატო შევქმნით, საერთოდ საიდან აღმოჩნდი ამ თემებში, ხო? აგერ ახლა სკოლის მოსწავლეები ხართ, ძირითადად ამასაკის ადამიანები ხართ და ალბათ ხშირად გიწევთ ხოლმე რაღაცების სწავლა, რაღაცების დამახსოვრება, გამოცდებისთვის ემზადებით და ასე შემდეგ, ხო? მეც თავის დროზე ვიყავი სკოლის მოსწავლე და თლაც ამაყო სკოლის მოსწავლე არ ყოფილი ვარ, ვარ დაგიმალოთ, არც ძალიან ცუდი მოსწავლე ვიყავი, მაგრამ არც ვარსკვლავი ვიყავი, რა ესე ვთქვათ. და არც იმას დაგიმალოთ და გეტყვით რომ მაინც და მაინც არ მიყვარდა ხოლმე მეცადინეობა და რაღაცების სწავლა და დარწმუნებული ვარ რომ აქ ვიღაცებს როგორც სკოლის მოსწავლეების ძალიან დიდ ნაწილს დიდად არ უყვარს მეცადინეობა, ხო და ეს ახში რომ მოვალთ ხოლმე სკოლის მერე სულ გვინდა რომ რაღაცები გავერთოთ იქ რაღაც ეზოს ჩავიდეთ, კომპიუტერზე ვითამაშოთ და აშენ და აშენ. მაგრამ მეცადინეობა გვიზარება, ხო როგორც წესი. მეც ესე ვიყავი, ყოველთვის მეზარებოდა ხოლმე მეცადინეობა და ვერ ხვდებოდი რატო. პრინციპში არც მიფიქრია მაშინ რატო მეზარებოდა ხოლმე მეცადინეობა. მაგრამ მე რომ გავიზარდე, აი რომ აღმოაჩინე ეს თემები მეხსიერების აკადემია რომ დავაფუძნე და ამ თემების შესწავლა რომ დავიწყე, მე მივხვდი თურმე რატო მეზარებოდა მეცადინეობა. და ეს იყო ის რომ აი ხა მაგალითად კარგად მახსოვს სადღაც მე-5 კლასში ვიქნებოდი ალბათ, პირველ კლასთან სწავლობდი ინგლისურს. და მე-5 კლასის სახელმძღვანელო წიგნი იყო რაღაცა ინგლისურის და ერთი გვერდი მოთხრობა მქონდა სასწავლო. და ესე 2 საათი ვიჯექი ხოლმე და ამ ერთ გვერდ მოთხრობას ვიზეპირებდი. ნუ რომ მეგონა უკვე რომ დავიმახსოვრე და ვისწავლე, მე დედაჩემი გაკვეთილებს ვიბარებდა ხოლმე და რომ გავიდოდი ხოლმე გაკვეთილის ჩასაბარებლად, მე დაზეპირებულზე ხო ის როგორც არის ერთი სიტყვა და გავუწყდეს, მე მთელი ტექსტი გავისყდე. დამავიწყდებოდა ხოლმე ეს ერთი სიტყვა, მე ვეღარჩა არიცი, დაჯექი კიდე თავიდან ისწავლე და მოკლედ აი ესე ყოველთვის მიჭირდა ხოლმე მოკლედ რაღაცების დამახსოვრება, რაღაცების სწავლა და არ მაინტერესებდა რა ამიტომაც და როდესაც უკვე მიჭირდა აი ესეთი რაღაც საათობით რომ ჭირდებოდა რაღაცების სასწავლად, უცხოსწავლე იყო, იქ ისტორია იყო, გეოგრაფია იყო, ქართული იყო თუ რა იყო, განსაკუთრებით ტექნიკური საგნები მიჭირდა ხოლმე ძალიან. ამ ესეთი დიდი ძალისხმევა რომ ჭირდებოდა ხოლმე
ყოველთვის თვლიდი რომ ნიჭო ვიყავი რა, ანუ არ მქონდა ნიჭი, არ მქონდა კარგი მეხსიერება და უბრალოდ რომელიღა ესა თუ ის საგანი ჩემთვის არ იყო და ვაფშე ხო რა, ანუ ან გაქვს ნიჭი, ან არ გაქვს. აი სკოლა ესე დავამთავრე, მოკლედ ამ განწყობით, რომ თავი მეგონა ის სრულიად ნიჭო, მართლა არც ხატვა შემეძლო, არც სიმღერა გამომდიოდა, არც დაკვირა, ხო არიან ადამიანები, რაც ის რაღაცები ნიჭი აქვს, მე არც ერთი ნიჭი არ მქონდა. ну პრინციპში დღემდე ესე ვარ, ნიჭი არ მაქვს არაფრის, ესეც სიდან დაბერწყვილი და რაღაცები კი ვისწავლე და განვითარდი. სკოლა დავამთავრე ესე ამ განწყობით, რომ თლაც ამაყო მეხსიერება არ მქონდა, თლად ნიჭიერიც არ ვიყავი. უნივერსიტეტიც რაღაც პერიოდი ამ განწყობით გავიარე და შემდეგ აი დაახლოებით ესე 4 წლის წინ ალბათ თავისუფალ დრო გამომიჩნდა და გადავწყვიტე რომ რაღაცა ონლაინ კურსი მესწავლა რა. თან მაშინ რაღაცა ონლაინ კურსების საიტის შექმნაზე ჩალიჩობდით მე და ჩემი მეგობრები, რომელიც წარუმატებელი აღმოჩნდა და ეს მაინტერესებდა რა ეს სფერო ონლაინ კურსები და ავდექით და გადავწყვიტე რომ რაღაცა ახალი თემა მესწავლა. და Udemy.com არის ესეთი საიტი და Udemy.com-ზე რო სკროლავდი ამ ონლაინ კურსებს, აღმოაჩინე ესეთი ონლაინ კურსი სახელად გაიმჯობესე მეხსიერება და გაზარდე კითხვის სისწრაფე 3-ჯერ. და ნუ ეხლა თავიდან ისე შევხედე, რომ აი რაღაც ძალიან სკეპტიკურად, იმიტომ რომ ჩემს მაშინ ეხლა მეხსიერების გაუმჯობესება და ესეთი რაღაცები ფანტასტიკის სფერო იყო რა, ის ფილმი რო არის, ხო იცი Limitless არის ფილმი, რაღაც ეს რო გადაყლაპავს და ძალიან მაგარი მეხსიერება რო აქვს და მაგრად რო აზროვნის, აი დაახლოებით ეგ სფერო იყო რა, მაშინ ეგ ფილმიც კი არ მქონდა ნანახი თემ. ხო და უბრალოდ აი სულ მეგონა რომ ეს მეხსიერების გაუმჯობესება იყო რაღაცა ნიჭის ამბავი ან რაღაც ასაკამდე მაგალითად 25 წლამდე ვითარდებოდა ადამიანის ტვინი და მე პირიქით უკან მოდიოდა. მაგრამ მაინც რაღაცა ინტერესის გამო ვიყიდე ეს კურსი და თან ძვირიც არ ღირდა რაღაცა $10 გადავიხადე. ინტერესის გამო ვიყიდე ეს კურსი, გავიარე და აი როგორც კი პირველივე მეთოდი როგორც კი გამოვიყენე, მაშინ მივხვდი რომ თურმე არსებობს რაღაცები, რასაც არ მასწავლიან არც სკოლაში და არ მასწავლიან არც უნივერსიტეტში და ამ რაღაცებს რეალურად შეუძლია შეცვალოს მე ვიტყოდი რომ შენი ცხოვრება რადიკალურად და განსაკუთრებით შენი სწავლისადმი დამოკიდებულება და შედეგები, ხო, როგორ ეფექტიანად სწავლობ, როგორ ეფექტიანად იმახსოვრებ რაღაცებს. დავიწყე მოკლედ ამ დამახსოვრების და სწავლის მეთოდების სიღრმისეულად შესწავლა. ჩემ თავზეც გამოვცადე რაღაცები, ბევრი რაღაცა მადგებოდა პრაქტიკაში, ბევრმა რაღაცამ გამაკეთებინა ისეთი რაღაცები, რაც აქამდე პრინციპში წარმოუდგენლად მიმაჩნდა, რომ შემეძლო საერთოდ. და შემდეგ რა ვიცი, რაც ვნახე, იყო ის თუ საქართველოში ვინმე საერთოდ თუ საუბრობდა ამ თემაზე. და აღმოაჩინა, რომ პრაქტიკულად არავინ ესე ხმამაღლა ამ თემაზე არ საუბრობდა და ამიტომ გადავწყვიტე შევექმნა პირველი მეხსიერების აკადემია საქართველოში 2017 წელს მოკლედ დავაფუძნებ მეხსიერების აკადემია. მე პირველი ღონისძიება გქონდა ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტში, საჯარო ლექცია დავაანონსეთ მოკლედ და იმდენად დიდი დაინტერესება გამოიწვია ამ პირველმა საჯარო ლექციამ, თუ მიუხედავად იმისა, რომ არავინ არ იცნობდა არც მეხსიერების აკადემიას, არავინ არ იცნობდა არც გიორგი ცინარიძეს და მეც ასე პირველად შესულიყავი და პირველივე სურათი არის თქვენგან ხელმარცხნივ, ფაქტიურად 100-კაციანი ავტორია გაივსო და ხალხი ფეხზე იდგა და ჩვენს იყო ეს ძალიან ისეთი მანიშნებელი ნიშანი იყო, რომ ადამიანებს რეალურად აინტერესებს ეს თემა და კარგი იქნება, რომ რეალურად ეს თემა უფრო გავრცელდეს და უფრო ბევრმა ადამიანმა გაიგოს. მოკლედ გიორგი, ერთი კითხვა მაქვს, რამდენად აძლევ მონაწილეებს ადმინს რა შემოვიდნენ? თუ გავთიშე ის waiting room-ი გავთიშე და ყველა შემოდის ჩვეულებრივად გასაგები. ხო, და მოკლედ ამ 2017 წლიდან მე დავიწყოთ ერთთვიანი ტრენინგების ჩატარება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და დღემდე მოკლედ აქტიურად მოდივართ რაღაცა ღონისძიებებს ვატარებთ, ახლა ამ კორონას ამბებში უკვე ონლაინ კურსებზეც გადავერთეთ. ხო, და რა ვიცი, ყველაზე საინტერესო კიდე ერთი არის, რომ ვიდეო ბლოგი გვაქვს YouTube-ზე, მეხსიერების აკადემიას თუ ჩაწერთ YouTube-ზე, შეგიძლიათ შეხვიდეთ და რამდენიმე ბევრი ვიდეო არ გვიდეს, მაგრამ არის რაღაცები, რაც შეგიძლიათ რომ ნახოთ და ისწავლოთ, ის რასაც აი ამ შეხვედრის განმავლობაში მაგალითად ვერ ვისაუბრებთ და ვერ მოვასწრებთ და კიდე გავააქტიუროთ ერთი ძალიან კაი მიმართულება, რასაც ქვია მეხსიერების ჩემპიონატები. საქართველოში მეხსიერების ჩემპიონატები საერთოდ ახალი ხილია, 2 ჩემპიონატი ჩატარდა და ისიც ჩვენ ჩავატარეთ, ეროვნული ჩემპიონატი. თუმცა სოფლიოში ძალიან ისე აქტიურად ტარდება მეხსიერების ჩემპიონატები და არიან ადამიანები, რომლებსაც ქვიათ მეხსიერების ათლეტები და ეს ადამიანები
აი დაახლოებით პროს ფეხბურთელები ვარჯიშობენ მთელი ცხოვრება რომ მე გავიდნენ და ჩემპიონატებზე იასპარეზონ და სხვა სპორტსმენები ისე არიან ეს ადამიანები მთელი ცხოვრება ვარჯიშობენ რაღაცების დამახსოვრებაზე და მე გადიან და მეხსიერების ჩემპიონატებზე ასპარეზობენ და ნუ სასწაული შედეგები აქვს. აი მაგალითად რო გითხრათ როგორი შედეგები აქვს კარტის დასტის, აი არეული კარტის დასტის 54 წელი კარტი არის, აჩეხელი კარტის დასტის თანმიმდევრობის დამახსოვრების რეკორდი არის სადღაც 12 წამი. აი წარმოვიდგინეთ 12 წამში როგორ შეიძლება ადამიანმა დაინახსოვროს არეული კარტის დასტა. ნუ ეხლა ჩვენი მონაწილეები ძალიან 12 წამში ვერა, მაგრამ 5 წუთში და 5 წუთში ნაკლებ დროში ძალიან თავისუფლად იმახსოვრებენ არა მხოლოდ კარტის დასტას, ძალიან ბევრ სხვა რაღაცას. და რაც ყველაზე საინტერესოა ეს ადამიანები, რომლებიც აი რაღაც სასწაულებს ახდენენ ერთი შეხედვით და ძალიან სწრაფად, ძალიან დიდი რაოდენობის ინფორმაციის დამახსოვრებას ახერხებენ, ამბობენ ერთ რამეს, რომ აქ ნიჭი არაფერ შუაში, ანუ ის რომ ჩვენ ამას ვაკეთებთ, არ ნიშნავს რომ ვართ ვიღაცაზე ნიჭიერები. მხოლოდ და მხოლოდ ვიცით სწორი მეთოდი, სწორი ტექნიკა, ის ტექნიკები, რომლებზეც აი ჩვენ ვსაუბრობთ და ნაწილზე, რომლებზეც დღეს ვისაუბრებთ და ამ ტექნიკების გამოყენებით ვიმახსოვრებთ რაღაცებს, უბრალოდ მე და შენ შორის განსხვავება არის ის, რომ მე დღეში 5 საათი ვარჯიშობ რაღაცების დამახსოვრებას და უფრო სწრაფად ვაკეთებ და შენ უბრალოდ არ ვარჯიშობ ამ რაღაცებს და შესაბამისად უფრო სწრაფად ვერ გააკეთებ. ამიტომ მთელი მუღამი ეს არის, რომ ეხლა ჩვენს რო ვისაუბრებთ ამ რაღაც ინფორმაციის დამახსოვრებაზე, არ იფიქროთ ერთი წუთით, რომ ვინმეს რაიმე ნიჭი გჭირდებათ და ან რაღაცა კრეატიულები არ ხართ, ან წარმოსახვის უნარი არ გაქვთ და ასე შემდეგ და თქვენ ამას ვერ შეძლებთ. ხო, ეს არის გამორიცხული, ანუ მე პირადად მე ვარ ადამიანი, ნათელი მაგალითი და კიდე რა ვიცი, უკან ჩვენი მონაწილეების სახით ყავს უამრავი ნათელი მაგალითი, როგორ ეგონათ ადამიანებს, რომ რეალურად ცუდი მეხსიერება ჰქონდათ და ეხლა როგორ ახერხებენ დიდი რაოდენობის ინფორმაციის სწავლას და დამახსოვრებას ძალიან მცირე დროში, ძალიან დიდი ხნით. და ერთ-ერთი ნათელი მაგალითი არის აი ეს ბავშვი, მე-11 კლასის მოსწავლე, სერაფიმე მეტრეველი, რომელმაც ჩარშენ გაიარა ჩვენთან ერთთვიანი კურსი. ვიღაცა მოპედით გაიკატავა ჩვენთან იმაში და იმედი აღარ დაბრუნდება. სერაფიმე მოვიდა მოკლედ ჩარშენ დეკემბერში გაიარა, უბრალოდ ნოემბერში გაიარა კურსი, მე 1 დეკემბერს ჩატარდა მეხსიერების ჩემპიონატი და გახდა ჩემპიონატის გამარჯვებული პირველ ადგილოსანი. ანუ ეს ბავშვი იყო როგორც აი არაფერი არ იცოდა საერთოდ ამ თემებში, რა, მოვიდა და ნოლიდან დაიწყო. პრაქტიკულად აი როგორც თქვენ ახლა მისმენთ და იწყებთ და მე რომ გაყოცე ამისეულად. და მიაღწია ძალიან მაგარ შედეგებს, ხო? და არც ისეთი ბავშვია, რაღაც ციდან დაბრწყილი ნიჭები ქონდეს. ამიტომ შეიძლება თქვენთვის ეს რაღაც ერთგვარი мотиваციაც იყოს, ხო? კარგი. დღეს რაზე ვისაუბრებთ? ეხლა ალბათ საინტერესოა თქვენს, ხო? პირველი ვისაუბრებთ იმაზე, რომ რატომ არის ზოგადად სწავლა მნიშვნელოვანი უნარი და მნიშვნელოვანი რომ სწავლა არის უნარი და არა რაღაცა მხოლოდ და მხოლოდ პროცესი. მე ვისაუბრებთ იმაზე, როგორ იმახსოვრებს ადამიანის ტვინი რეალურად, ანუ რეალურად როგორ მუშაობს ადამიანის მეხსიერება, განსხვავებით ტრადიციული მიდგომებისგან. შემდეგ ვისაუბრებთ იმაზე, თუ რა ძალა აქვს ვიზუალიზაციას და წარმოსახვას და პატარა ექსპერიმენტსაც ჩავატარებთ, რომ ნახოთ რეალურად წარმოსახვა რამდენად ეფექტური არის და შედეგიანი დამახსოვრების დროს. შემდეგ ორი სწორად ვისაუბრებთ იმაზე, თუ რაში დაგვეხმარება ამ უნარის ათვისება და კიდე მინდა რომ სანამ კითხვებზე და პასუხებზე გადავალთ, მოვასწროთ რიცხვების დამახსოვრების ძალიან მარტივი ტექნიკის სწავლა, რომელიც მე შეიძლება გამოგადგეთ ისტორიული თარიღების მაგალითად დამახსოვრებისას და ისტორიული ფაქტების დამახსოვრებისას. კარგი, რაც ვისაუბრე აქამდე, მოკლედ თუ რამე კითხვები გაქვთ ან რამის დაზუსტება გინდათ ან მეტი ინფორმაცია, თხოვთ რომ ჩართოთ მიკროფონი და თამამად დასვათ კითხვა. ყველაფერი გასაგებია. მოგესალმებით. მე რო დასვა ერთი კითხვა თუ შეიძლება. კი, რა თქმა უნდა. ხო, პირველ რიგში დიდი მადლობა, რომ ესეთი საინტერესო თემაა დღეს და სიმართლე გითხრათ მიხარია, რომ რაღაც თქმა მარტივი არა ვარ და მე ზუსტად იგივე აზრები მაქვს ხოლმე ხშირად, რომ ხო, აი რაღაც ძალიან მიჭის და მასწავლე მარტო მე ვარ ესეთი და რაღაც გულისხმობს ძალიან გამიხარდა, რომ მარტივი არ ვარ და ბევრ ადამიანს აქვს ესეთი შეგრძნება. და ამიტომ გამიწვი კითხვა, რომ სად შეიძლება რომ თქვათ ეხა ამ მომენტში გავიაროთ თქვენი კურსები, ანუ Zoom პლატფორმის საშუალებით თუ ტარდება ეხა რაიმე კურსები და სად შეიძლება ვნახოთ ამის შესახებ ინფორმაცია. მადლობა. ხო, ონლაინ კურსი ერთი უკვე ჩავატარეთ პირველი ნაკადი, ეხლა მეორე ნაკადს ვიწყებთ უკვე ხვალ.
სამწუხაროდ ხვალინდელზე უკვე ვეღარ შემოგვიერთდები, მაგრამ იმედი მაქვს, რომ ჯერ ზუსტად არ ვიცით, მაგრამ იმედი მაქვს, რომ სექტემბრამდე კიდე დავაანონსებთ ონლაინ კურსს და ინფორმაცია ყველაფერი მეხსიერების აკადემიის Facebook გვერდზე იდება ხოლმე და შეგიძლიათ რომ უბრალოდ იქ Facebook გვერდი მოიწონოთ, ან გამოიწეროთ, ან უბრალოდ მოგწეროთ იმ მეხსიერების აკადემიის page-ზე, რომ კურსი როცა იქნება, გამაგებინეთ თქო საკონტაქტო ინფორმაცია და შეგატყობინებთ, როგორც კი დავაანონსებთ ახალ კურსს. ხო. კარგი, გავაგრძელოთ მაშინ. კითხვა არის, ფასიანი თუ არის კურსია? კი, კურსი ფასიანია. ეხლა ონლაინ კურსი ბევრად იაფია ისე live training-თან შედარებით, 95 ლარი ღირს პრინციპში. ხო, ეგ არის. ეს ონლაინ კურსი არის ორკვირიანი, 3 შეხვედრა არის კვირაში, მთლიანობაში 6 შეხვედრა, გამოდის სადღაც 18 საათი. ხო, 18 საათი, 3 საათიანი შეხვედრებია ხოლმე და 95 ლარი არის ღირებული. ოკეი. შვენიერი. კარგი. რატომ არის სწავლა ყველაზე მნიშვნელოვანი უნარი? პირველ რიგში ახლა დავიწყოთ იქიდან, რომ ყველაფერს სწავლობთ, ხო, ადამიანები, დაბადებიდან რო ვიბადებით, სიარული არ ვიცით, სიარულსაც სწავლობთ, ლაბარაკსაც სწავლობთ, მერე ველოსიპედის ტარებასაც სწავლობთ და მერე შევყავართ სადღაცა სკოლაში, სადაც გვეუბნებიან, რომ რაღაცები ვისწავლოთ და კაცმა არ იცის, რატომ უნდა ვისწავლოთ ეს რაღაცები. ხო, არც არავინ გვიხსნის, რატომ უნდა ვისწავლოთ, რატო არის მნიშვნელოვანი ამ რაღაცების სწავლა, ან კონკრეტულად რაში დამეხმარება. და რაც ყველაზე ცუდია, არც არავინ გვეუბნება, როგორ უნდა ვისწავლოთ ეს ყველაფერი. ხო, ანუ ყველა გვეუბნება იმას, რომ რაღაცები უნდა ვისწავლოთ, სკოლიდან სახლში რომ ვუნდებით, იცით, რომ გეოგრაფია, ფიზიკა, მათემატიკა გაქვთ სამეცადინო და მასწავლებლებიც გაძლევენ დავალებებს, მაგრამ სამწუხაროდ არ გეუბნებიან იმას, თუ როგორ უნდა ისწავლო ეს ყველაფერი. ხო, ან უფრო უარესიც გეუბნებიან რაღაც არასწორ მეთოდებს, რომლებიც რეალურად მუშაობს, მაგრამ ძალიან ცუდად მუშაობს, ხო? და აი რო დააკვირდეთ ახლა თქვენი მშობლების თაობას, რომლებიც აი გასულ საუკუნეში იყვნენ სტუდენტები, მოსწავლეები და ასე შემდეგ, ხო? რა რესურსები ჰქონდათ? რესურსები ჰქონდათ ის, რომ როცა რაღაცის სწავლა და ინფორმაციის მოძიება მოუნდებოდათ, მიდიოდნენ ბიბლიოთეკაში, ერთი რესურსი იყო წიგნი, მეორე რესურსი იყო თამიანთი მასწავლებელი ან ლექტორი და ის კონსპექტები, რაც აკეთებდნენ. ხო, ანუ პრაქტიკულად ინფორმაციის მოძიების სხვა წყარო ამ ადამიანებს არ ჰქონდათ, ხო? მაგრამ 21 საუკუნეში უკვე როცა ინტერნეტი ესე განვითარებულია და ყველას პრაქტიკულად აქვს კომპიუტერი და ინტერნეტი, შეგიძლია რაღაც არანორმალური რაოდენობის ინფორმაცია მიიღო სახლიდან გაუცვლელად და სრულიად უფასოდ, ხო, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ხო? ანუ ინფორმაცია ხელმისაწვდომი, ესეთი ხელმისაწვდომი არასდროს არ ყოფილა კაცობრიობის ისტორიის მანძილზე, ხო, მასეა. შეგიძლიათ შეხვიდეთ სადღაცა, რა ვიცი, ონლაინ კურსების საიტზე და ისწავლოთ, რა ვიცი, ჰარვარდის უნივერსიტეტის პროფესორებისგან და შეიძლება რომ დიპლომის აიღოთ. ხო, შეგიძლიათ შეხვიდეთ რაღაცა ასევე ონლაინ კურსების საიტზე და რა ვიცი, ცხენოსნობით დაწყებული, პროგრამირებით დამთავრებული ნებისმიერი თემა შეგიძლიათ ისწავლოთ. სამყარო ვითარდება რეალურად, წინ მიდის ყველაფერი, ტექნოლოგიები ვითარდება, ინფორმაცია ხელმისაწვდომი ხდება, ჩვენს უფრო მეტი შესაძლებლობა გვაქვს, რომ რეალურად უფრო მეტი უნარი ავითვისოთ და უფრო მეტი რაღაც ვისწავლოთ, მაგრამ სამწუხაროდ არ ვითარდება ის გზები და ის მეთოდები, როგორც ჩვენ ვსწავლობთ და როგორც ჩვენ გვასწავლიან, ხო? და როგორც ჩვენ ვიმახსოვრებთ რაღაცებს. და ამის ნათელი მაგალითი არის სკოლა. და სანამ სკოლებს გავანადგურებდე, მინდა გითხრათ, რომ ყველა სკოლას რა თქმა უნდა არ ეხება ეს. მე ხა ჩემი გამოცდილებით ვიცი ძალიან ბევრი სკოლა, ვიცი ბევრი მასწავლებელი, რომლებიც ძალიან სწორი და ეფექტიანი მეთოდებით ასწავლიან ბავშვებს. თუმცა სამწუხაროდ ზოგადი რეალობა სკოლებში ესეთია, ხო? რომ გვასწავლიან არასწორ გზებს, არასწორ მეთოდებს, აი სურათზე ძალიან ნათლად არის ნაჩვენები, სკოლა როგორი იყო ფორმით, სკოლის ფორმა როგორი იყო მე-20 საუკუნეში და როგორია სკოლის ფორმა 21 საუკუნეში, ხო? როგორც არ შეცვლილა სკოლის ფორმა, რეალურად ისე არ შეცვლილა შინაარსი. არა და ამ დროს სამყარო რადიკალურად შეცვლილია, ხო, წინა საუკუნისგან განსხვავებით, მაგრამ სკოლაში მაინც იგივე რაღაცებს გვასწავლიან. ეხლა მე მაგალითად, ჩემი ინგლისურის მასწავლებელი ყოველთვის მეუბნებოდა ხოლმე, რომ თუ გინდა რომ რაღაცები უცხო სიტყვები დაიმახსოვრო კარგად, უნდა გამოწერო რაღაც 50 ხაზზე თითო სიტყვა და
მერე დაიზეპირო რა ეს რაღაც რობოტიკით გამეორების მეთოდით უნდა დაიზეპირო ეს სიტყვები, ხო? რაც ალბათ ამეთანხმებით ახლა ბევრს გქონიათ ეს გამოცდილება, დაზეპირების გამოცდილება, შეიძლება ვიღაცებს 30 ხაზეს გამოგიწერიათ რაღაც სიტყვები და დამეთანხმებით არ არის ხო თლად სასიამოვნო პროცესი და გარდა იმისა, რომ სასიამოვნო არ არის, შედეგიანის დიდად არ არის, ხო, იმიტომ რომ დაზეპირებული ინფორმაციის უმეტესობა ძალიან მალე გვავიწყდება, ხო? მიუხედავად იმისა, რომ რაღაც პერიოდში დიდი წვალებით და ასე შემდეგ შეიძლება დაიმახსოვრო რაღაც რაოდენობის ინფორმაცია, რაღაც ძალიან მალე დაგავიწყდება. ხა მე ჩემს შემთხვევაში მაგალითად მეორე დღეს, კი, მეორე დღეს შეიძლება მიმეტანა სკოლაში, მაგრამ აი ეხლა რო ვიხსენებ წლების მერე ისტორია ჩავაბარე და ეს ისტორიული თარიღები და ფაქტები და ქრონოლოგიები და მეფეები და დედოფლები და ყველაფერი ძალიან მაგრად ვიცოდი. აი ზეპირად ვიცოდი, გამოცდაზე შვენიერი ქულა ავიღე, მაგრამ ეხლა დღეს რო ვფიქრდები, რა მახსოვს იქიდან, ავიც ალბათ 10% და იმ 10%-შიც დიდგორის ბრძოლისნაირი თარიღებია ძირითადად და საქართველოებიც რა. ხო. და მოკლედ საბოლოო ჯამში როცა უკვე ბავშვებს ვასწავლით რა ეს უნდა დაიზეპირო რაღაცები, მე ეს დაზეპირების მეთოდი არ არის შედეგიანი და ბავშვები ხედავენ რომ რეალურად შედეგი არ აქვს, მე ფიქრობენ რომ უნიჭოები არიან, ფიქრობენ რომ ცუდი მეხსიერება აქვს, ხშირ შემთხვევაში მასწავლებელიც უწყობენ ამ ფიქრებს ხელს და საბოლოო ჯამში კარგავენ სწავლის мотиваციას, ხო? და ეზარებათ მეცადინეობა, გვეზარება რაღაცების სწავლა, დამახსოვრება, მაგრამ ამ დროს აი რო დააკვირდეთ, აი ნახე ერთ-ერთი ძალიან საინტერესო დაკვირვება კიდე და თქვენც დაფიქრდით მე ამაზე, რომ აი უმეტესობას გვეზარება მეცადინეობა, ხო? მაგრამ აი გეგულებათ ბავშვი, რომელსაც მაგალითად თამაში ეზარება? არ არსებობს ბავშვი, რომელსაც თამაში ეზარება, ხო? ყველა ბავშვს უყვარს თამაში და უყვარს იმიტომ, რომ თამაშის პროცესი სიამოვნებს, ხო? ის თამაშის პროცესი არის მარტივი, თამაშის პროცესი არის სასიამოვნო, ერთობა და ასე შემდეგ. აი წარმოიდგინეთ ეს სწავლის პროცესიც, რომ ეგეთი სასიამოვნო იყოს, ეგეთი სახალისო იყოს, შესაბამისად სწავლას არ დაგვეზარებოდა, ხო მასეა? და ჩვენი მიზანი ზუსტად ეგ არის, რომ სწავლა გავხადოთ სასიამოვნო და სახალისო პროცესი და რაც თავარია შედეგიანი პროცესი, ხო? რომ დაждდება ბავშვი და რაღაცა დროს და ენერგიას დახარჯავს და არა მარტო ბავშვი ზრდასრულებზეც იგივე შეიძლება ითქვას, რაღაც დროს და ენერგიას რო ხარჯავთ რაღაც კეთებაში, ამას შედეგი უნდა გქონდეს, ხო მასე? და როგორ ვაკეთებთ ამას, ხო? ეხლა ვამბობთ, რომ დაზეპირება არ არის ეფექტიანი და ასე შემდეგ მოსაბეზრებელია სახალისოა და მაშინ რა არის ეფექტიანი, ხო? მაშინ როგორ უნდა ვისწავლოთ? ალბათ ეს კითხვა ყველას გაგიჩნიათ. რეალურად, ანუ ყველაფერი ხდება ტვინში, ხო, ადამიანის ტვინში და როცა რაღაცის სწავლას ვცდილობთ, და დამახსოვრებას ვცდილობთ, იმახსოვრებს ჩვენი ტვინი, ჩვენი მეხსიერება, ხო მასე? ამიტომ პირველ რიგში უნდა შევხედოთ იმას, როგორ მუშაობს ადამიანის მეხსიერება, ხო, აი ბიოლოგიურად, როგორ იმახსოვრებს ადამიანის ტვინი ყველაზე კარგად. სამწუხაროდ ამას სკოლაში არ გვეუბნებია, როგორ იმახსოვრებს ადამიანის ტვინი ყველაზე კარგად. მაგრამ აი ახლა თქვენს ნახავთ ძალიან კარგად, რომ ადამიანის ტვინი მაგალითად ძალიან კარგად რეაგირებს ვიზუალურ ინფორმაციაზე. აი სურათებს უფრო კარგად იმახსოვრებს, ვიდრე მაგალითად წაკითხულს, ვიდრე მაგალითად მოსმენილს. მიუხედავად იმისა, რომ სხვადასხვა ადამიანს სხვადასხვანაირად აქვს განვითარებული ეს სხვადასხვა ტიპის მეხსიერება არსებობს, სხვა არსებობს სმენითი მეხსიერება, არსებობს ვიზუალური მეხსიერება, მგრძნობელობითი მეხსიერება, როგორც არის ყნოსვა და ასე შემდეგ. მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ვიღაცას ეგონოს, რომ ვიზუალური მეხსიერება უფრო დაქვეითებული აქვს, ვიდრე აუდიალური, ანუ სმენითი მეხსიერება, თქვენ წარმოიდგინეთ გრძნობელობითი მეხსიერების შემდეგ ყველაზე ძლიერი არის ვიზუალური მეხსიერება. ანუ ადამიანი სურათებს ბევრად უფრო სწრაფად და კარგად აღიქვამს, ვიდრე მაგალითად ტექსტებს. და მოდი ახლა პატარა ექსპერიმენტი ჩავატაროთ და ვნახოთ როგორ მუშაობს რეალურად ვიზუალური მეხსიერება. ახლა ყურადღებით იყავით თქვენს ეკრანებთან. ახლა ეკრანზე გამოჩნდება ტექსტი. ერთი გვერდი ტექსტი იქნება. ოღონდ გაქრება ძალიან სწრაფად, ანუ სულ ერთი წამით გამოჩნდება და მე ისევ გადავრთავ. და იცადეთ, რომ რაც შეიძლება მეტი ინფორმაცია გამოიტანოთ ამ ტექსტიდან, ხო? ანუ რაც შეიძლება მეტი წაიკითხოთ, შინაარსი გაიგოთ და ასე შემდეგ, ხო? ოღონდ არ დასკრინოთ, ახლა ან სურათები არ გადავიღოთ და ეგრე არ იმუშავებს. კარგი, მოემზადეთ, აბა. კარგი, აი ვინმე რამე
რას მოკარით თვალიან, რაზე იყო ტექსტი, შინაარსი რა იყო, ვინმე გაიგეთ? ვერც დავინახეთ. მხოლოდ ის წავიკითხე რა არის მეხსიერების და მეტი ვეღარ. უმეტესობა და იგივე. მგონი აქ კიდე ვეთანხმებით წავიკითხე. იწლებოდა. ნათქვამია ყველაფერი კარგად ეხლა მგონი ასე ეწერა. შენ კიდე ბევრი წაიკითხოს. ხო, ანუ საბოლოო ჯამში რო ვთქვათ, არ არსებობს ადამიანი, ალბათ არ არსებობს ადამიანი, ვინც ეს ერთი წამით ტექსტს შეხედავს და გაიგებს შინაარსს, ან ყველაფერს წაიკითხავს, ან ასე შემდეგ, ხო? ძალიან რთულია და პრაქტიკულად შეუძლებელია ამის გაკეთება, ხო ესე? მოდი ახლა ერთი წამით, ისევ ერთი წამით გამოჩნდება ეკრანზე, ამჯერად სურათი გამოჩნდება და ეცადეთ რომ ამ სურათიდან რაც შეიძლება მეტი რაოდენობის ინფორმაცია გაიტანოთ, ხო? შინაარსი და სიუჟეტი და ასე შემდეგ. მომიზადეთ, აბა? კარგი. დაინახეთ ხო სურათი? კი. აი რა სათხდებოდა მოქმედება თქვენი აზრით, აი რა იყო სურათზე, ერთ-ერთმა ყველა ამერიკის დროშის სფერებში იყო. რაღაც მარში მე მგონი. კი ბატონო, ვინ იყო სურათზე გამოსახული? ბავშვები მუსიკალური საყვირებით. საყვირები ეჭირათ ბავშვები იყვნენ, განწყობა როგორი იყო, შეგიძლიათ თქვათ? ხიარული. ხიარული საზეიმო განწყობა იყო. სად რომელ ქვეყანაში იყო მოქმედება? თქვენი აზრით ეს სურათი სად შეიძლება ყოფილიყო და აი რა დღე შეიძლება რომ ყოფილიყო? შეიძლება თავისუფლად. ამერიკის დამოუკიდებლობის. კი ბატონო. ნამდვილად ესეა. აი რეალურად რო დააკვირდეთ ახლა თქვენ, ხო? ერთი წამით ტექსტი რომ დაინახეთ, ვერაფერი ვერ გაიგეთ, მაგრამ ერთი წამით დანახული სურათიდან ინფორმაციის 80-90% გამოიტანეთ და შეგიძლიათ რომ, რა ვიცი, ერთი გვერდი არ მეტიც ამ სურათს აღწერა დაწეროთ, ხო? ძალიან მარტივად შეიძლებოდა იმ ტექსტში ყოფილიყო ამ სურათის აღწერა, მაგრამ ამ სურათის აღწერაც რო ყოფილიყო იმ ტექსტში ვერ გაიგებდით, ხო ასეა? ამიტომ ნახეთ რა ხდება, რატომ უნდა მოგიყვეთ ის, რაც შემიძლია რომ განახოთ, ხო ესე? თუ შემიძლია რომ განახოთ სურათი და ეს სურათი ბევრად სწრაფად და ბევრად მარტივად აღიმქვათ და დაიმახსოვროთ და გაიგოთ შინაარსი რა ხდება, მაშინ რატომ უნდა განახოთ ეს ტექსტი, ხო, ერთი წამით. პირდაპირ სურათი განახოთ, აჯობია. ანალოგიური არის ადამიანის ტვინის და მეხსიერების შემთხვევაში. ჩვენ, როდესაც რაღაცების დაზეპირებას და ტრადიციული გზებით დამახსოვრებას ვცდილობთ, ვაკეთებთ იმას, რაც ძალიან გაიკეთებთ მე თქვენ. ჩვენ ტვინს ვანახებთ აი ამ სურათებს ერთი წამით და ვეუბნებთ ტექსტებს ერთი წამით და ვეუბნებით რომ მიდი რა დაიმახსოვრე. ეს ტვინი გიждდება ახლა როგორც თქვენ გაგიждეთ, ხო? აი რანაირად უნდა დაიმახსოვრე და რანაირად უნდა გაიგო და გამოიტანო შინაარსი ერთი წამით დანახული ტექსტიდან, ხო? აი ანალოგიურად ვაკეთებთ ჩვენ, ხო? და რეალურად ჩვენ შეგვიძლია ჩვენ ტვინს ის ინფორმაცია, რასაც ვსწავლობთ და რასაც ვიმახსოვრებთ, მივაწოდოთ სურათების სახით, ხო? მივაწოდოთ ვიზუალური ინფორმაციის სახით. და როგორ შეიძლება ახლა ეს ყველაფერი გავაკეთოთ? ანუ ძალიან მარტივი გზები არსებობს ამისი. აი მაგალითად ერთ-ერთი ძალიან კარგი ისეთი ნათელი მაგალითი, რაც გამოხატავს აი ინფორმაციის თარგმნა როგორ შეიძლება სურათებად არის რიცხვების დამახსოვრების ძალიან მარტივი ტექნიკა. აი მე მინდა ახლა რომ თქვენ ყველა მოიმარჯოთ თქვენი ისინი კალმები და ფურცლები ალბათ ექნებათ ან ტელეფონებში ან კომპიუტერებში ჩაწერეთ ეს რასაც გეტყვით. ეხლა ეკრანს გაგიზიარებთ. ოღონდ ამჯერად დაფის ფორმატში გავაზიარებ. და ესე ჩამოწერეთ ახლა ციფრები 0-დან 9-ის ჩათვლით. ჩანს ხო კარგად პირველ რიგში რომ დავაზუსტოთ? კი ჩანს. 9. აი 0-დან 9-ის ჩათვლით, ჩამოწერეთ ციფრები და ეხლა რეალურად აი ამ ციფრებს რო უყურებთ, ხო, არის ჩვეულებრივი ციფრები, ხო, რასაც ბავშვობიდან, რა ვიცი, მათემატიკაში და სხვა ტექნიკურ საგნებში ხვდებით, ხო, მასე. რეალურად აი ეს ციფრები ტვინისთვის არის უბრალო სიმბოლოები, რაღაცა გაუგებარი, უმნიშვნელო სიმბოლოები, რასაც აი რო ვცდილობთ რომ დავიმახსოვროთ, მაგალითად, თარიღები, ისტორიული და ასე შემდეგ, ტვინი ვერ იგებს უბრალოდ აი ეს ყველაფერი რატომ უნდა დაიმახსოვროს, ხო და დაახლოებით აი იგივე რაღაც ხდება, რაც წერან თქვენ რო ის ტექსტი დაინახეთ, ჩვენს ტვინში იგივე პროცესი მიდის, რაც იმ შემთხვევაში მოხდა. და ეხლა ჩვენი მიზანი და აი ამ ტექნიკის მიზანი, ამ ტექნიკას ქვია ციფრის სურათის ტექნიკა, იმიტომ რომ თითოეულ ციფრს, აი 0-დან 9-ის ჩათვლით, უნდა შევურჩიოთ თავისი კონკრეტული სურათი, კონკრეტული საგანი.
აი მაგალითად რო ავიღოთ, აი ასოციაციების უნარი რო გამოვიყენოთ და ვთქვათ, აი ნულიანი, ხო, აი ვუყურებთ ნულს, ხედავთ ნულის ფორმას. რასთან ასოცირდება ნული? აი ერთ-ერთმა თქვენგან მოგთხოვთ ჩაათეთ მიკროფონი და მითხარით, აი რასთან ასოცირდება ნული, რა ნივთთან, რა საგანთან? ინგლისურ მურჩი. რაიმე მგვალ საგანთან. მაგალითად შეიძლება იყოს ბურთი. ბურთი ავიღოთ. კი ბატონო, ბურთი შეიძლება იყოს. კვერცხით შეიძლება იყოს. კი ბატონო, ჩემთვის არის კვერცხი. ბურთი. კვერცხი. და თან პარალელურად მინდა გთხოვოთ, რომ აი ახლა ამას რო ვაკეთებს, მე აქ დავწერ თქვენს ნათქვამ ვარიანტებს და დავწერ ჩემს ვარიანტებს, ანუ ჩემთვის რაც არის ესენი. და პარალელურად თქვენ შექმნით თქვენი სისტემა რა, ანუ თქვენთვის ანუ რასთანაც ყველაზე მეტად ასოცირდება თითოეული ციფრი, ის მიუწერეთ გვერდით. და ეცადეთ რომ იყოს ეს ასოციაცია ძალიან კონკრეტული, ანუ რაღაც კონკრეტული ნივთი იყოს და საგანი და არა აბსტრაქტული, იმიტომ რომ მე ეს ყველაფერი უნდა გადავაქციოთ სურათებად, წარმოვიდგინოთ რაღაცა ისტორიები შევქმნათ და ამიტომ გვჭირდება რომ კონკრეტული არსებითი სახელები იყოს ეს ყველაფერი. კარგი, ერთიანი რასთან ასოცირდება, აბა, ვიმეთქოს. კალამი. კალამი? კი ბატონო, კალამს ფორმით წააგავს. კალამი შეიძლება იყოს, რა ვიცი, ისარი შეიძლება იყოს, კიდე რა შეიძლება. ჩემთვის ჯოხთან ასოცირდება. ჯოხი შეიძლება იყოს, კი ბატონო, ფორმით რასაც წააგავს, რა ვიცი, კიდე ჩემთვის მაგალითად თანქარი არის და თანქარს ვიყენებ ხოლმე ყოველთვის. გასაღებსაც გავს ესეთი ქვემოდან. ბატონო, გასაღებსაც გავს ნამდვილად. თქვენთვის რასთანაც ყველაზე მეტად ასოცირდება, ის ასოციაცია მიუწერეთ ერთიანს. კარგი, ორიანი რასთან ასოცირდება, აბა? აბა ფორმით რაღაცა აი ჩემთვის ასოცირდება ყურთან. რა შუაში არ ვიცი, მაგრამ შეიძლება იყოს ყური. ერთობლივ. ჩემთვის ასოცირდება გედთან. გედი კი ბატონო, ყველაზე პოპულარული ასოციაცია არის გედი. მე კიდე ბატს მივასკავს გედისაც. ბატი შეიძლება კი. ყველი. ანუ მთავარი მიზანი არის, რომ ეს ასოციაცია, რასაც შევურჩევთ ახლა ჩვენ ამ ციფრებს, შემდეგ გვახსენებდეს, აი მაგალითად გედი რო გაგახსენება, უნდა გაგახსენდეს, რომ საუბრობთ ორიანზე. და ფორმით გედი ძალიან მაგრად ყავს ორიანს, ამიტომ მარტივად გაგახსენებთ. კარგი, სამიანი რა შეიძლება იყოს? მე პირადად ჩიტს მახსენებ ცაში გაფრენილს. ჩიტი ცაში გაფრენილი. ჩიტი. კი ბატონო, მშვენიერი ასოციაცია ჩიტი. მე მაგალითად აი სამიანს რო უყურებდი, ვერაფერი მოვიფიქრე ფორმით რა შეიძლება. იმემს გავსებდი. ქართულიო. ხო, ქართულიო, კარგია, კი, ნამდვილად გავს ქართულოს, მაგრამ ნახეთ რა ხდება, გვჭირდება რაღაცა კონკრეტული საგანი. რაღაცა ნივთი გვჭირდება, რომელსაც მე გავაცოცხლებთ, წარმოვიდგინთ და ასე შემდეგ. და ვფიქრობდი რა სამიანი რა შეიძლება ყოფილიყო და ფორმით რო ვერაფერს მივამსგავსე, გადავწყვიტე რომ სამკუთხედი სახაზავი ყოფილიყო, იმიტომ რომ სამკუთხედს აქვს სამი კუთხე და სახაზავი, იმიტომ რომ რაღაც კონკრეტული ნივთი მჭირდებოდა, ხო? გველიც ხო შეიძლება? გველი? კი, ნუ შენთვის თუ ასოცირდება გველთან, აი გული, დაუსრულებელი გული, დაუმთავრებელი სიმბოლო გულის. ეგაც შეიძლება იქამდე სანამ მარტივად შეძლებ მე ამ სურათის წარმოქმნას. 4-იანი ხა მე ცოტა სწრაფად გავივლი, ბევრი დრო არ დავკარგოთ და თქვენთვის იფიქრეთ. ახლა 4-იანი ჩემთვის მაგალითად არის უსასრულობის სიმბოლო. დროშა. 4-იანი არის ჩემთვის დროშა. შეიძლება იყოს კიდე რა ვიცი, სკამსაც გავს რაღაცნაირად, ხო? და ასე შემდეგ. ბევრი რაღაც შეიძლება იყოს. 5-იანი არის ჩემთვის ზღვის ცხენი. კიდე შეიძლება იყოს 5-იანი, რა ვიცი, კაუჭი შეიძლება იყოს. ან ნამგალი, კაუჭზე უფრო მეტად ალბათ ნამგალი არის. ნამგალი. 6-იანი არის ჩემთვის ლოკოკინი. კიდე რა შეიძლება იყოს 6-იანი ლოკოკინის გარდა? აბა? 9-იანი. 9-იანი კი. სხვა რამე, 9-იანი კი, მაგრამ რაღაც კონკრეტული ნივთი, კონკრეტული საგანი, აი რა საგანთან გააკეთებდი ასოციაციას. მაგაზე ვიფიქრეთ და თქვენთვის მოკლედ რაც ყველაზე ისეთი ბუნებრივი ასოციაცია იქნება, იმასთან შეასაბამეთ. აი 7-იანი ახლა რო უყურებ, ხო პირდაპირ ბუმერანგს გავს. ამიტომ ბუმერანგია ჩემთვის. თქვენთვის შეიძლება ცელი იყოს, რა ვიცი, ცელსაც ძალიან მაგრად გავს. აგერ მივაწეროთ ცელიც. ან კიდე სხვა ნებისმიერი ასოციაცია შეგიძლიათ მოიფიქროთ. 8-იანი ჩემთვის ასოცირდება უსასრულობა.
კი ბატონო, უსასრულობა არის ნამდვილად. უბრალოდ აქაც ნახე აბსტრაქტული არ გვინდა რომ იყოს. ხდები, უსასრულობა ცოტა ისეთი ზოგადი და აბსტრაქტულია და რთულია მე წარმოსადგენად, მაგრამ თუ წარმოიდგენ აი მაგალითად უსასრულობის სიმბოლოს თვითონ რაღაცა ფიზიკურ ფორმაში, მაშინ შეიძლება კი ბატონო, რატომაც არა. შეიძლება კიდე იყოს ბაბთა. ჩემს არის ბაბთა მაგალითად. სათვალე. სათვალეც შეიძლება კი, სათვალეც ჩვენი არ არის ცეცია. და ცხრიანი არის ჩემთვის ის რა ქვია ის? ექვსიანი. ექვსიანი არის ნამდვილად რომ ამოატრიალო ექვსიანი არის. მაგრამ კიდე გეტყვი რომ კონკრეტული რაღაცა ნივთი საგანი უფრო ისეთი იქნება და მონგებიანი და მე თქვენს მიხდებით რატომ იქნება უფრო მონგებიანი. არის ჩემს მაგალითად კაუჩი. ან შეიძლება იყოს ბუშტი. ეს კუნცი არის და თავზე ბუშტად შეიძლება რომ წარმოვიდგინოთ. აი ახლა ნახეთ რა ხდება. გვაქვს უკვე კონკრეტული სისტემა, ანუ თითოეული ციფრი უკვე რაღაცა კონკრეტულ ნივთთან ასოცირდება, ხო ჩვენთვის. ანუ უბრალოდ ნულიანი, ცარიელი ნულიანი აღარ არის, გაურკვეველი სიმბოლო აღარ არის, უკვე რაღაცა მნიშვნელობა აქვს მინიჭებული ამ ციფრებს, ხო? და ეხლა დავუშვათ რომ გვინდა რაღაცების დამახსოვრება. გვინდა მაგალითად რაღაცა თარიღის დამახსოვრება, ხო? აი და გვინდა შამქორის ბრძოლა არის ჩემი საყვარელი მაგალითი. და ვიყენებ ხოლმე სულ ამ შამქორის ბრძოლას. 1195 წელი არის შამქორის ბრძოლის თარიღი. შამქორის ბრძოლა. ეხლა ნახეთ რა ხდება, როცა გვინდა რომ რაღაცები დავიმახსოვროთ და თან ვიცით რომ წარმოსახვა მუშაობს ძალიან კარგად და ამ ისტორიების შექმნა, ამ სურათების გაცოცხლება, ჩვენი მიზანია უკვე რომ აი თანმიმდევრობით ეს ციფრები, რასაც ხედავთ ახლა ამ თარიღში, დავაცოცხლოთ და ერთმანეთთან დავაკავშიროთ, ხო? და როცა ვსაუბრობთ წარმოსახვაზე, ხო, რაღაცის წარმოსახვაზე, ვამბობთ აი მაგალითად ახლა გთხოვთ აი დახუჭოთ თვალები თქვენთვის, იმიტომ რომ თვალების დახუჭა ზოგადად უფრო ამარტივებს რაღაცის წარმოსახვას, აი თვალები დახუჭეთ და წარმოიდგინეთ, აი ლიმონი წარმოიდგინეთ მაგალითად, დაინახეთ ლიმონი. აი კარგი ფერი როგორი არის ლიმონის, აი ზომა როგორი არის, აი ზედაპირი როგორი აქვს ლიმონს. მაქსიმალურად ეცეთ რომ დეტალურად დაინახოთ ლიმონი. და ეხლა გაჭერით, აბა ეს ლიმონი. გაჭერით ლიმონი და თუ გინდა გასინჯეთ კიდეც. მე მაგალითად ეს სიმჟავისის გამიჩნდა პირში. იმდენად კარგად წარმოვიდგინე ლიმონი. ხო. ნერწყვი. ხო, ნერწყვი. ხო, აი ეს არის წარმოსახვა რა მეგობრებო, რეალურად. როცა ვამბობთ რომ რაღაცა უნდა წარმოვიდგინოთ, ნიშნავს იმას, რომ როგორც ახლა თქვენ კომპიუტერს და ეკრანს და მე მიყურებთ, ისე უნდა ხედავდეთ იმ წარმოსახვას, ხო, როგორც ლიმონი დაინახეთ, უნდა ხედავდეთ ისე იმ წარმოსახვას. და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ეს წარმოსახვა უნდა იყოს მაქსიმალურად ისეთი, მრავალფეროვანი, მაქსიმალურად სახალისო, არარეალური, არალოგიკური და შეიძლება რაღაცა ისეთი გადაჭარბებული სასაცილოს და სულელური ისტორიების წარმოვიდგინოთ, ხო? აი მაგალითად რო ავიღოთ ახლა შამქორის ბრძოლის მაგალითზე, ვიცით რომ ახლა ერთიანი არის რა, ხო, კვერცხი მაგალითად. უბრალოდ ერთიანი არის კალამი, ხო? პირობითად ალბათ არის ერთიანი კალამი. ან ჯოხი, ან ფანქარი, რომელიც გინდა თქვენ წაირჩიეთ. და ახლა წარმოიდგინეთ, აი, დახუჭეთ თვალები და წარმოიდგინეთ, რომ გაიხედეთ თქვენი ფანჯრის, თქვენი ოთახის ფანჯრიდან და ხედავთ, რომ ციდან ვარდება ორი დიდი კალამი. აი ეს ცეცხლ მოკიდებული კალამები ვარდება, რა, წარმოიდგინეთ, რაღაცა ატმოსფერო გადმოლახა ამ კალამმა და შემოვიდა იმაში, რა ქვია, დედამიწის რაც ქვია, რა ვიცი, გეოგრაფია. ატმოსფეროში და ცეცხლი რო ეკიდება, რა ფილმებში რო გინახავთ ეს. და ამ კალამს ცეცხლი ეკიდება, ორი კალამია ესეთი და ვარდება თქვენს ეზოში და ეს ორივე ცეცხლმოკიდებული კალამი ერჭება მიწაში. წარმოიდგინეთ ეს ყველაფერი კარგად? მარტივი წარმოსახვაა, ხო? როგორ წარმოიდგინოთ წარმოუდგენელი. ეხლა წარმოიდგინეთ, რომ შემდეგი არის რა, ცხრიანი, ხო? ცხრიანი არის რა, ბუშტი. წარმოიდგინეთ ეხლა, რომ ციდან ისევ ცვივა ძალიან ბევრი ბუშტი, აი ძალიან ბევრი ბუშტი ცვივა და ეს ბუშტები ამ ცეცხლმოკიდებულ კალამებთან რომ მოდის, სკდება. და ეს ბუშტები სკდება და ამ ბუშტებიდან
გადმოცვიდება, რომ დაიხეთქება ეს მუშტები, გადმოცვივა ზღვის ცხენები, ხო? და ეს ზღვის ცხენები უცვივა ამ მუშტებიდან, ცვივა და იფანტება ძირთ. კარგი, ანუ ერთი შეხედვით ახლა ძალიან ისეთი სასაცილო, ძალიან არარეალური რა შუაშია საერთოდ ისტორიასთან და დამახსოვრებასთან და სწავლასთან ეს ყველაფერი, მაგრამ აი თქვენს თუ დააკვირდებით, დღეს ხვალ მაზე, რა ვიცი, ერთი კვირის შემდეგ, ერთი თვის შემდეგ, ვინც კარგად წარმოიდგინეთ ახლა ეს ისტორია, რო გაიხსენოთ, აუცილებლად გაგახსენდებათ რა. აი პირველ რიგში ხა მინდა რომელიმე თქვენგანს გთხოვოთ, რა, ვინც წარმოიდგინეთ, აი ეს თქვენეული ვარიანტი მოგიყვეთ რა ხდებოდა, აი ვისაც გახსოვთ. აბა ანუ ჩემთვის ერთიანი ასოცირდებოდა ისართან და ცხრიანი ბუშტთან. ხო და ეს ბუშტი იყო დაბლა მიწაზე და ეს არის დაიცა ბუშტს. და ბუშტი გასკდა და ანუ ხუთიანთან ვერაფერი ვერ წარმოვიდგინე ისეთი ჩემი თვერ მოვიფიქრე და ნუ ზღვის ცხენები გადმოვიდა ჩემ შემთხვევაშიც ბუშტიდან. ძალიან კაი. უბრალოდ ეხლა ნახე რა ხდება, მან მნიშვნელოვანია თანმიმდევრობა. შენ თუ ამ ისტორიაში და ამ წარმოსახვაში პირველად დაინახავ ბუშტს, დიდი αλბათობით გეგონება, რომ პირველი ციფრი ამ თარიღის არის 9 და შეიძლება შეგეშალოს, ხო? ამიტომ აი ნახე მე რატო გითხარით, რომ პირველი წარმოიდგინე 2 კალამი როგორ ჩამოვარდა ციდან, ხო? იმიტომ რომ 2 კალამი ვიცით არის ერთიანი, ანუ 1 შემდეგ არის ბუშტები, ანუ 9-იანი და შემდეგ ეს ბუშტების ხდება და გადმოდის ზღვის ცხენები და ანუ 5-იანი, ხო? ანუ 1195. რეალურად ჩვენ ნახე უკვე როცა დავჭირდება ამ თარიღის გახსენება, ვაკეთებთ რას? მივდივართ ჩვენ სეზონში და ვიხსენებთ რა ხდებოდა ჩვენ სეზონში. ვარდებოდა კალმები 11, 1, მერე ბუშტები 9-იანი და 5-იანი, 1195. და აქ რაღაცა გვაკლია ეხლა და აი აბა ვინ მიხვდება რა აკლია ამ ყველაფერს რა აი მარილის მოყლა აკლია რო იყვიან ეგეთი ამბავია და აი ვინ მეტყვის რა შეიძლება რომ დავამატოთ იმისთვის რომ სრულყოფილი იყოს ეს ყველაფერი წელი 10 შეიძლება ანუ წელი დავიმახსოვრეთ მაგრამ ის რისი წელია ის რომ არ დაგვიწყდეს ანუ შამქორის ნამდვილად მარიამ მართალი ხარ 100%-იანი ხარ წელი დავიმახსოვრეთ, ანუ რო გავიხსენებთ ამ ისტორიას, გავხსენდება 1195, მაგრამ რა მოხდა ამ წელს ეგ არ გავხსენდება. ხო, ამიტომ ამ ისტორიაში ჩვენ გვჭირდება ეხლა ჩავამატოთ შამქორის ბრძოლა, ხო? რომ მოხდა ამ წელს შამქორის ბრძოლა. და ეხლა მაინტერესებს თქვენგან, აი შამქორი თვითონ სიტყვა შამქორი რასთან ასოცირდება? შაქართან. შაქარი შავი ქორი, შვენიერია. სამი შამპურთან. როგორ ვერ გავიგე ბოლო? შაჰაბასთან. შაჰაბასი შვენიერი, ეგეც აი ვარიანტია, მაგრამ ნახე, ისეთი ასოციაცია გვჭირდება, რაც გაგვახსენებს თვითონ ამ ბრძოლის სახელს. ხო, ამიტომ აი შავი ქორი, შვენიერი ის არის, შავი ქორი. ან სამი ქორი, ან შავი ქორი, რა ვიცი, ნებისმიერი. და ეხლა წარმოიდგინეთ რა ეს ყველაფერი ხო ხდება ეს ისტორია რა ეს ზღვის ცხენები გადმოცვიდა და უცებ საიდანაც ჩნდება მოფრინდება შავი ქორი და ეს ზღვის ცხენებს იტაცებს რა ან ებრძვის და რომ ეს შავი ქორი რომ ზღვის ცხენებს ებრძვის და იტაცებს ეს ნიშნავს იმას რომ ბრძოლაზეა საუბარი ხო შავი ქორი შამქორი შავი ქორი ებრძვის ზღვის ცხენებს ესე იგი საუბარია რაზე შამქორის ბრძოლაზე ხო საბოლოო ჯამში ხო ხედავთ რა ძალიან მარტივი ისტორიით ეხლა ერთი შეხედვით ესე მე რო გიყვებით ამ ისტორიას როგორ უნდა წარმოედგინოთ და ასე შემდეგ ერთი შეხედვით შეიძლება მოგეჩვენოთ რომ ძალიან რთულია და აუ დიდი დრო ჭირდება და აუ ბევრ თარიღს რა დაიმახსოვრებს ამ მეთოდით ხო მაგრამ რეალურად რო დააკვირდეთ ეხლა თქვენთვის აი რო დახუჭოთ თვალები და ეს ისტორია წარმოედგინოთ რა ხდებოდა სულ ჭირდებათ რამდენიმე წამი ხო და მოყოლასაც დიდი დრო არ ჭირდება ხო უცებ რაღაცა ორი კალამი ჩამოვარდა მე ბუშტები მე ზღვის ცხენები და შავი ქორი და მორჩა 1195 შამქორის ბრძოლა. რეალურად აი ესე შეგვიძლია დავიმახსოვროთ ნებისმიერი თარიღი, ნებისმიერი რა ტელეფონის ნომერი თუნდაც თუ გჭირდებათ რა თქმა უნდა ამ ტელეფონის ნომერების დამახსოვრება. თუმცა აი მეპირა და ჩვენი კურსის მონაწილეებიც ძალიან შედეგიანად იყენებენ ამ მეთოდს ისტორიული თარიღების და ფაქტების დამახსოვრების პერიოდში. კარგი
თქვენთვის მე შეიძლება რომ ეს სისტემა დახვეწოთ, შეურჩიოთ თითოეულ ციფრს თავისი კონკრეტული სურათი და სხვადასხვა თარიღების დამახსოვრებაზე იوارჯიშოთ, ხო? და შეიძლება რაღაცა ესე ვთქვათ რაღაცები გამოგივიდეთ, რაღაცები არ გამოგივათ. თუ მე კიდე რამე კითხები გაგიჩნდებათ, რა ვიცი, შეიძლება რომ მეხსიერების აკადემიის პეიჯზე ან პირადად მომზადოთ Facebook-ზე გიორგი ცინარიძე და დამამატოთ და მომწეროთ და მაქსიმალურად პოსტებით დაგეხმაროთ და არ დაგზარდებით მაგამ ბავში. ხო, რა ვიცი, პრინციპში სულ ეს იყო ამ რიცხვების დამახსოვრებაზე, რაც მინდოდა რომ მეთქვა. ალბათ რაღაცა კითხვები გაგიჩნდებოდათ, ეხლა ამდენი რომ ვილაპარაკე და გისმენთ, აბა მოკლედ კითხვები თუ გაქვთ, მითხარით, გამოუშვით და იპასუხოთ სიამოვნებით. არ მოგერიდოთ? თქვენ ფიქრობთ, რომ ეს დამახსოვრება, ანუ რაღაც სპონტანური დამახსოვრება არ არის და უფრო დიდხანს გავყვება? ან თუ რაღაც მეხსიერებასთან პრობლემა მაქვს, შეიძლება ანუ ესეც არ იყოს გამოსავალი თუ პრობლემა მეხსიერებასთან. და ანუ შეიძლება დავამახსოვროს მხოლოდ ერთი კვირა და მე დავავიწყდეს ეს რაღაც წარმოსახვითი მოვლენაც კი. კი, გეთანხმები ლიზი. გააჩნია პრობლემას, თუმცა მან გეტყვი ერთ რაღაცას, რომ აი მეხსიერების ჩემპიონატებზე რო ვისაუბრე წერან, ხო? ერთ-ერთი ადამიანია დომინიკ ობრაიანი. მე თქვენ შეგიძლიათ მოზემოთ ძალიან ცნობილი ტიპია ამ მეხსიერების სფეროში. ეს კაცი არის 8 გზის მსოფლიო ჩემპიონი რაღაცა სხვადასხვა ინფორმაციის დამახსოვრებაში. და დაავადებული არის დისლექსიით. დისლექსია იცი რა დაავადება? დისლექსია არის დასწავლის, ანუ სწავლის უნარის არ ქონა რა. ანუ ადამიანს არ შეუძლია ახალი ინფორმაციის ათვისება. და ეს ტიპი არის მეხსიერების 8 გზის ჩემპიონი წარმოიდგინე. იმახსოვრებს არანორმალური რაოდენობის ინფორმაციას. ამიტომ და ძალიან ბევრია სხვათა შორის ესე მეხსიერების ათლეტები ვინც არიან და ერთგვარ სამკურნალოდაც კი იყენებენ ამ მეთოდებს, შენ წარმოიდგინე, რომ ეს მეხსიერების პრობლემები, როგორც არის, რა ვიცი, ალცჰაიმერი და ასე შემდეგ, ერთი რომ პრევენცია მოახდინონ ესეთი მე ასაკში ესეთი დაავადებების და მეორე რომ თუ რაიმე პრობლემები აქვს მეხსიერების ეს პრობლემები გადავახო, ხო? ამიტომ ნუ რა თქმა უნდა ხა ეს უფრო სამედიცინო სფეროა და რა თქმა უნდა შეიძლება კონდეს ადამიანს ისეთი პრობლემა რაზეც შეიძლება რომ ამ მეთოდებმა არ იმუშაოს, თუმცა რა ვიცი ხა ჩემი გამოცდილებით ყოველ შემთხვევაში ეგეთი ადამიანი არ მინახავს ჯერ ვიზეც ეს მეთოდები არ იმუშავებდა. და რაც შეეხება გრძელვადიან პერსპექტივაში დამახსოვრებას, აი შენ თვითონვე სცადე და ყველა მინდა გთხოვთ რომ ყველამ სცადოთ, რომ ეხლა ეს ხო წარმოვიდგინეთ რაღაცეებია რა. დააკვირდით, აბა ეს ისტორია რაც წარმოვიდგინეთ, აი დღეს საღამოს ძილის წინ გაიხსენეთ, წარმოვიდგინეთ რა ხდებოდა თქვენ სეზონში. მე რა ვიცი 2 დღის მერე კიდე გაიხსენეთ, მე 1 კვირის მერე გაიხსენეთ, 2 კვირის მერე და მე ერთ თვე თუ ვინ არ გაიხსენებს და უბრალოდ დააკვირდით რა მოხდება. აბა თუ დაგამახსოვრდებათ გრძელვადიან პერსპექტივაში ეს ყველაფერი, ხო? შეიძლება თუ თქვენს ეს პატარა ექსპერიმენტი ჩაატაროთ. თუმცა მე გეტყვით რომ ახლა ჩვენ კურსის განმავლობაში ასე ვიწყებთ ხოლმე ესე რომ ადამიანებს ვაძლევთ რაღაცა 20-30 სიტყვას და ვთხოვთ რომ აი ესე წარმოსახვის მეთოდით დაიმახსოვრონ ხოლმე. და თავიდან პირველად რომ ცდილობენ ეს დაზეპირების მეთოდით დამახსოვრებას, იმახსოვრებენ რაღაცა 5, 10, 11, 12 სიტყვას და ისიც ავიწყდებათ რამდენიმე დღეში და შემდეგ ამ მეთოდით რომ იმახსოვრებენ ესე წარმოსახვით და ისტორიების შექმნით, რა ვიცი, არიან მონაწილეები, ვინც მე წერენ ხოლმე და მეუბნებიან რომ დაგამახსოვრებინე ხა ეს სიტყვები აღარ მავიწყდებაო და დამავიწყე რამენაირად. შეიძლება რა ვიცი, ძალიან დიდი ხანი დაგამახსოვრდეს, იმდენი ხანი, რამდენი ხანი ჩვენ გინდა რეალურად რა. ხო. მადლობა. არაფერს. კიდევ აბა კითხვები. გიორგი, კითხვა აქვს ერთი მოგწერეს უცხოენის შესწავლასთან დაკავშირებით გაქვთ რაიმე სტრატეგიებიო? ხო. აი ზუსტად ახლა მან მივიდიოდი. არის სხვადასხვა მეთოდები რა. მიუხედავად იმისა, რომ საფუძველი არის ერთი და ეს საფუძველი არის წარმოსახვა და ასე შემდეგ, ანუ კიდე არის რამდენიმე ფაქტორი, რაც დიდ გავლენას ახდენს ეფექტურ დამახსოვრებაზე, თუმცა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი არის წარმოსახვა. და არის სხვადასხვა მეთოდები. არის უცხო სიტყვების დამახსოვრების მეთოდები, არის რიცხვების დამახსოვრების მეთოდები, ერთ-ერთი მეთოდი ახლა დღეს რაც ვისაუბრეთ და ამის გარდა კიდევ არის 2 ძალიან ისეთი მეთოდი, რომელიც უფრო დიდი რიცხვების დამახსოვრებისას გამოიყენება.
და აგერ ერთი პატარა ის მაქვს სლაიდი მაქვს მაგაზე და შემიძლია რომ იგაც გაგიზიაროთ. საბოლოო ჯამში რა შედეგებზე დადის და რისი დამახსოვრების მეთოდები არსებობს. ხო. უცხოენები, როგორც გითხარით, ანუ უცხო სიტყვების დამახსოვრების მეთოდი, უბრალოდ ეხლა რომ ამაზე ვისაუბროთ, ცოტა დიდი დრო დაგჭირდება, ამიტომ ჯობია რომ თავი შევიკავოთ. თუ უცხო სიტყვების დამახსოვრების მეთოდი გაინტერესებთ, მე მგონი YouTube-ზე უნდა გქონდეს რაღაცა მაგ თემაზე და თუ არ გვაქვს უახლოეს მომავალში გეგმავთ რომ ეგ უნდა მეთქვა. ბოდიში გიორგი, ეგ უნდა მეთქვა უბრალოდ ეხლა რომ რეალურად ბევრი სტრატეგიები გაქვთ, რომელსაც ეხლა ფიზიკურად ვერანაირად ვერ მოვასწროთ განხილვას და მე ვფიქრობ YouTube არხის მოსმენა და მე გვერდზე კითხვა-პასუხი ყველაზე კარგი საშუალებაა თუ კურსის გავლის საშუალება არ ექნებათ მოგვიანებით. კი. ვიდეოები კარგია ძალიან. კი ბატონო. ხო, კიდე არის აი ამ მიმართულებები, ეს მიმართულებები რაც ხედავთ, ადამიანების სახელების და სახეების დამახსოვრების მეთოდები, თარიღების, ისტორიული თარიღების და ფაქტების დამახსოვრება, რიცხვების დამახსოვრება, ნებისმიერი რიცხვის ფორმულები და ამ შემდეგ. ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო მიმართულება არის სწრაფი კითხვა და წაკითხulis დამახსოვრება, რეალურად წარმოიდგინეთ, ანუ საშუალო მკითხველი წუთში კითხულობს 100-150 200 სიტყვას. და რეალურად შეგიძლიათ რომ ისწავლოთ კონკრეტული მეთოდები და თქვენი კითხვის სისწრაფე 2-ჯერ და 3-ჯერ გაზარდოთ. და რაც თავარია დამახსოვრების კოეფიციენტიც, ხო? ანუ წაიკითხოთ თან სწრაფად, თან დაიმახსოვროთ ბევრად მეტი ვიდრე ამას სტანდარტულად იმახსოვრებთ, ხო? და საბოლოო ჯამში ყველაზე დიდი ხიბლი ამ ყველაფრის არის ის, რომ ბევრად უფრო ნაკლები დრო გჭირდება რაღაცების სწავლაზე. ბევრად უფრო საინტერესოა და სახალისოა ეს პროცესი და აი წარმოიდგინეთ რა წარმოსახვები ეს ისტორიების შექმნები და ასე შემდეგ რამდენად საინტერესოა განსხვავებით იმისგან რომ იჯდა და რაღაცები რობოტივით იზეპირო და დაისუტყო, ხო? და არის შედეგიანი და რასაც იმახსოვრებ გრძელვადიან პერსპექტივაში დიდი ხანი და შეიძლება რომ რამდენჯერმე დაგჭირდეს ამისი გადამეორება, მაგრამ არა ის რომ იჯდა და რაღაცები რობოტივით აკეთო და იზეპირო, ხო? და რაც თავარია ეს მეთოდები შეიძლება რომ მოარგოთ ნებისმიერ თემას, ხო, ნებისმიერ თქვენთვის საჭირო და საინტერესო თემას. იქნება ეს, რა ვიცი, მუსიკის სწავლა, პროგრამირების სწავლა, თუ სკოლის გაკეთების მომზადება თუ ასე შემდეგ, ხო, ნებისმიერი თემა. ხო, რა ვიცი, პრინციპში მე რის თქმას მინდოდა, უბრალოდ ბევრის თქმა მინდოდა, თუმცა იმისთვის რომ დიდ დრო არ დავკარგოთ და თან ახლა ესე ონლაინ ლექციის მოსმენა ბევრად უფრო რთულია და ფოკუსირება ბევრად უფრო რთულია ონლაინ ვიდრე პირადად, ამიტომ რა ვიცი, ვეცდები რომ ამ ერთ საათში ჩავეტიო და თუ კითხვები გექნებათ, რა თქმა უნდა, კითხვები გამოუშვით, თანამად გიპასუხებთ. თუ არა და დანარჩენი Facebook-ზე, Instagram-ზე დიდი არაფერი აქტივობა არ გვაქვს, Facebook-ზე შეგიძლიათ ნახოთ ჩვენი პეიჯი და YouTube-ზე მეხსიერების აკადემია მოზრდათ და როგორც ნინომ გითხრათ, ბევრი სხვადასხვა საინტერესო ვიდეოებია და თემები რაც შეგიძლიათ ნახოთ. სოფიკო იწევს ხელს და ამე გისმენთ სოფიკო. დიახ, პირველში მადლობა კიდევ ერთხელ რომ მოგვეწოდეთ ეს საჭირო ინფორმაცია, უცბად მოვძებნით თქვენს Facebook ვერს და გავხდები მიმდევარი. და ეს ერთი კითხვა მაქვს, აი კონცენტრაციასთან დაკავშირებითაც ხო ვერ გვირჩევით რამეს, რა, მე მაგალითად ხშირად ვუჩვევი ხოლმე კონცენტრირებასაც. რო თქვათ რაღაცა სამუშაო მაქვს შესასრულებელი, დავჯდები, დავიწყებ, მაგრამ ვატყობ მე თავს, რომ აი 10 წუთს 15 წუთის მერე მეფანტება გონება და სხვა რაღაცაზე გადადის და აი ამას როგორ შეიძლება ვუშველო? მადლობა. მადლობა, კარგი კითხვა, საჭირო კითხვაა ძალიან და ერთ-ერთი მიმართულება იდეაში თუ არ შეგიძლია რაღაცაზე ფოკუსირება, აზრი არ აქვს მაშინ რამდენად კარგი მეხსიერება გაქვს და რამდენად სწრაფად სწავლობ და იმახსოვრებ, ხო? ანუ ყველაფერი იწყება მაგით, ყურადღებით, ხო? ანუ ყურადღების მობილიზება უნდა შეგეძლოს ადამიანს და ჩემი ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი სფეროა და ვინც ვიცნობს კი დამეთანხმებიან რომ რაღაცა კონკრეტული მეთოდების გამოყენებით შეგიძლია რომ უფრო მეტად ფოკუსირდე რაღაცებზე. აი მაგალითად თუ პირველ რიგში უნდა გაიგო რატო ვერ ფოკუსირდები, ხო? რამდენიმე ბევრი მიზეზი შეიძლება უბრალოდ არსებობდეს იმისი თუ რატო ვერ ფოკუსირდები რაღაცაზე. ერთ-ერთი შეიძლება იყოს ის რომ არ გაინტერესებს ის რასაც აკეთებ, ხო? ანუ არ არის საინტერესო საქმე. დარწმუნებული ხარ გქონიათ ესეთ შემთხვევა, როცა დაგიწყიათ რაღაცა საქმის კეთება და იმდენად ჩაუთრევი ხარ ამ საქმეს, რომ საათი გასულა, 2 საათი გასულა და არც კი გიგზნია დაღლა და დროის გასვლა, ხო? თუმცა არის რაღაცები, რაც უნდა ვაკეთოთ და
არც ისე სახალისო და სასიამოვნო არ არის, ხო? ამ შემთხვევაში რა ვიცი, ხო, მე ვიყენებ ხოლმე მაგალითად ერთი ძალიან მაგარი მეთოდი არის პომიდორის მეთოდი ქვია. და რატო ქვია პომიდორის მეთოდი? ხა იტალიელი მეცნიერი იყო ვიღაცა, ვინც ეს მეთოდი გამოიგონა და პომიდორის ფორმის ტაიმერი ჰქონდა და ამიტომ დაერქვა მე პომიდორის მეთოდი. და რას ნიშნავს ხა ეს პომიდორის მეთოდი? აი როგორც ახლა შენ თქვი სოფიკო, 10-15 წუთს მე კარგავ კონცენტრაციას, ხო, სხვა რაღაცებზე ვზიხარ, რაღაცას კითხულობ, რაღაცას სწავლობ, რაღაცას აკეთებ და უცებ რა გახსენდება, რომ რა ვიცი, ვიკინგების ბოლო სეზონში როგორ მოკლეს რაგნარა. ან რაღაცა ეგეთ სისულელე, ხო? ან ვაფშე საერთოდ რა არაფერ შუაში არ არის იმასთან რასაც აკეთებ, ხო? ეგ იმას ნიშნავს, რომ შენი ტვინი უკვე რაღაც პონჩი გადაიღალა და უკვე აღარ გაინტერესებს ის, რასაც აკეთებ, ხო? ამიტომ ჩვენ თუ დავყოფთ ჩვენ სამუშაოს ან სწავლის პროცესს რაღაც ფაზებად, ანუ პატარ-პატარა ფაზებად, უფრო მარტივი იქნება კონცენტრირებაც და უფრო შედეგიანი იქნება საბოლოო ჯამში. და ეს პომიდორის მეთოდი გვეუბნება იმას, რომ შენი სწავლის პროცესი დაყავი 25 წუთიან შუალედებად, 25 წუთიან ფაზებად. აიღე ტაიმერი, დაინიშნე 25 წუთი ამ ტაიმერზე და თქვი, რომ всё, აი ამ 25 წუთის განმავლობაში ფოკუსირდები მარტო ამ საქმეზე და სხვა არაფერზე, ხო? ანუ გათიშე, რა ვიცი, Facebook-ი, გათიშე ტელეფონზე notification-ები და ყველაფერი, რა ვიცი, თუ გარშემო ვინმე გაწუხებს, კურსასმენები გაიკეთე, რომ ხმაურმა არ შეგაწუხოს და არ მიდუნოს ესე ვთქვათ კონცენტრაცია და 25 წუთის განმავლობაში აკეთე მხოლოდ ის საქმე, რაზეც ხარ დამჯდარი, ხო, რაზეც ზიხარ. 25 წუთის მერე დაინიშნე 5 წუთი და შეისვენე. ამ 5 წუთის განმავლობაში, რა ვიცი, გადი ჰაერზე, გაისეირნე, 1-2 კრუგი დაარტყი ოთახს და ასე შემდეგ. ანუ უბრალოდ გონება გადატვირთე რა, მოწყვიტე იმ საქმეს, რასაც აკეთებ და სხვა რაღაც გააკეთე. შემდეგ ან აპლიკაციაც შეიძლება თვითონ რო არ მოუწიოს დანიშნო, ხო? კი, რა თქმა უნდა. ამ პომიდორის მერე უკვე ერთი შესვენება რო გექნება, მერე ისევ დაჯექი 25 წუთი დაინიშნე, მერე ისევ 5 წუთი შეისვენე, მერე ისევ 25 წუთი დაინიშნე, შეისვენე და ასე შემდეგ. 4 ფაზა გააკეთე ეგრე 25 წუთიანი, ან შეიძლება რომ თუ 25 წუთი ბევრია შენთვის, შეგიძლია რომ 15 წუთზე დაინიშნო ტაიმერი და 5 წუთი შეისვენო, რა ვიცი, როგორც მოიხერხდება და ამ 4 ფაზის მერე, ამ 4 სამუშაო ფაზის შემდეგ უკვე დიდი შესვენება არის რა, 1.5 საათი წადი და 1.5 საათი დაისვენე. და აი შენ თვითონაც გაუცდები, რამდენად ეფექტური არის ეს მეთოდი, იმიტომ რომ ნახე რა ხდება აქ, როდესაც შენ ჯდები რაღაცის გასაკეთებლად, რაღაცის სასწავლად, ხო? ტვინს აქვს ის განცდა, რომ აუ აი ხლა რა დაჯდება და საათობით რა იმეცადინებს, ხო? მაგალითად, ან საათობით აი ამ საქმეს რა გააკეთებს, ხო? და ძალიან რთული და ისეთი მოსაბეზრებელი არის ტვინისთვის, ხო, ეს ყველაფერი. მაგრამ შენ როგორც კი ტვინს ეუბნები, რომ აი, იცი რა ტვინო, მოდი 1-15 წუთი დავჯდეთ ახლა ეს საქმე ვაკეთოთ. 15 წუთის მერე 5 წუთი შეისვენებ, რასაც ვინა იმას გააკეთებ, უკვე სხვანაირი мотиваციაა რა, რეალურად ამ დიდ და რაღაცა უშველებელ და რთულ საქმეს ხო პატარ-პატარა ნაწილებად და ბევრად უფრო მარტივი არის კონცენტრირებაც ამ შემთხვევაში. ხო. ეგ არის ერთ-ერთი მეთოდი ეგ არის, რაც შეიძლება რომ გამოიყენო და სცადეა და მე თუ გაგვიზიარებ შედეგებს ძალიან გამიხარდება. ძალიან დიდი მადლობა და ხო აი მე თუ გექნებათ კიდე ონლაინ კურსი ან მე უკვე face to face ასე ვთქვათ კურსებს რო გადახოთ მე აუცილებლად გაგიზიარებთ. მადლობა. კარგი, აბა კიდე კითხვები თუ გაქვთ გამოუშვით. მე მაინტერესებს ეგეთი რაღაცა. ანუ პირველი ცოტა ისეთი კითხვა, რამე გვერდით მოვლენან თუ აქვს მაგას. ხო და მეორე ესეთ რაღაცა მაინტერესებს, რომ ანუ მე ცოტა ადრე ვაკეთებდი ეგეთ რაღაცებს რა და მე ნუ 13 სადინოდან გამომდინარე და იქიდან გამომდინარე რომ დროს ძალიან რაღაცა უცილობი რომ მაქსიმალურად ეფექტიანად გადამინაწილებინა ეგეთი რაღაცა დამჩემდა რომ ყოველთვის ანუ რამდენადაც ორიენტირებული ვარ რაღაცაზე მე ფიქრს ვეღარ ვწყვიტავ და გარშემო ანუ ჩემ გარშემო რაღაცები ხდება პრაქტიკაში აი ძალიან ბევრი დეტალი იმდენ რაღაც დამახსოვრება მიჭირს რომ ან თითქმის ანუ უწყდები ხოლმე ძალიან სამყაროს მაგრამ როცა ისეთი რაღაცის დამახსოვრება მჭირდება რაც ანუ ახლოს არის ჩემ იმასთან რა ქვია საქმესთან რაც რეალურად ვაკეთებ რაზეც ვფიქრობ ხო აი ძალიან გრძელი ციფრები ძალიან გრძელი ფორმულები შემიძლია დავიმახსოვრო თან ანუ აზროვნებით დავიმახსოვრო მაგრამ
რავი, სად დავდე რაღაცა ფანქარი, რომელიც ხატავდი, მე შეიძლება ვეღარ გავიხსენო 3 თვის განმავლობაში, ხო და ეგეთი რაღაცეები მჭირს და ანუ მაგას როგორ უნდა ვებრძოლო? კარგი კითხვა ზურა. ნუ პირველ რიგში გეტყვი გვერდითი მოვლენა ერთადერთი კარგი მოვლენის გარდა, კარგი ძალიან ბევრი აქვს და ეფექტური მოვლენა ძალიან ბევრი აქვს. არა, ჩემს შემთხვევაში ცუცას ვერ დავარქმე, უბრალოდ ეხლა ბევრი მაგალითად არასერიოზულად აღიქვავს იმას, რომ აი ესეთი რაღაც სულელური ისტორიები უნდა წარმოიდგინო და მქონია შემთხვევები, რომ ეხლა მაგალითად ერთი ის ხო დანკინ დონატში ვიჯექი და რუსთავიორში მიგვიწვიეს მაშინ. და ეს ჟურნალისტმა დამირეკა და მითხრა, რომ აი უბრალოდ წარმოდგენა რომ მქონდესო რაღაცა ერთი ის მითხარიო რა, როგორ შეიძლება რაზე ვსაუბრობ, აი ერთი ტექნიკა მითხარიო, ამიხსენიო. და ეხლა ამ დანკინში სხვები ხო შედან არა, ჩემ გვერდზე მაგიდები ახლოს და თუ ტელეფონზე ეხლა კაი მეთქი აგიხსნით ხო და აი ზუსტად ის მეთოდი, რაც თქვენ აგიხსენით ეხლა რიცხვების დამახსოვრების მეთოდი, აი იმას ვუყვები რა, როგორ შეიძლება დაიმახსოვრე მაგალითად რიცხვები და ვეუბნები, რომ აი წარმოიდგინე ფანქარი, მე წარმოიდგინე რომ ამ ფანქარზე რაღაცა გველი ეხვევა და ეს გველი პირიდან აგდებს კვერცხს. ესეთ რაღაცას ვეუბნები და უცებ უკნიდან უკანა მაგიდიდან მესმის რეპლიკა რა. აუ რა მაგრადა აქვს, ანუ რამდენი აქვს მოწეულიო თუ რაღაც ეგეთი და შეიძლება ვიღაცებს დაბოლილი ეგონო, იმის თქმა მინდა და არაფხიზელ მდგომარეობაში ეგონო. ეგეთ რაღაცებს თუ გაუზიარებ, ხო? ამიტომ ჯობია შესავალი გააკეთო ხოლმე მაგ შემთხვევაში, თუ ვინმეს მოუყვები ამ მეთოდების შესახებ. ერთადერთი რავი, ჩემი გამოცდილებით ეგ არის, ცუდი გვერდითი მოვლენა, თორე დანარჩენი არაფერი, ხო? და რაც შეეხება შენს კითხვას იმაზე თუ აი რაღაცა დადეს სადღაცა და გავიწყდა, ხო? გეტყვი რომ ეგ საერთოდ არაფერ შუაში არ არის მეხსიერებასთან ზურა. ეგ არის ყურადღების ამბავი, ხო? შენ უბრალოდ იმდენად ავტომატურად აკეთებდი იმ რაღაცას, ხო? რომ არ აქცევდი ყურადღება, არ მიაქციო უბრალოდ ყურადღება ის ფანქარი სად დადე და შესაბამისად მეხსიერება მაისხლიტა და არ დაგამახსოვრდა. თორე თუ მიაქცევ ყურადღებას სად დე ფანქარს, აუცილებლად გაგახსენდება, ხო? ამიტომ ეგ არის 100% ყურადღების ამბავი და უბრალოდ უნდა ეცადო მაგ შემთხვევაში, რომ სადაც ხარ იქ იყო. ანუ რეალურად ეხლა შეიძლება გაკვეთილზე ზიხარ, ხო, ან რაღაცა ლექციაზე ზიხარ და გქონიათ ალბათ ისეთ შემთხვევა, რომ იმ ლექციაზე კი ზიხარ, მაგრამ ფიქრები სხვაგან ხარ. და რა ხდება იმ ლექციაზე წარმოდგენა არ გაქვს, ხო? ანუ ეგ უნდა დაამუღამო, რომ სადაც ხარ იქ. ანუ სულ მასე ვარ და ხო, ანუ ეგ არის რა, ერთ-ერთი შენ თავს უნდა აიძულო ის, რომ მაქსიმალურად ეცადო, რომ სადაც ხარ იქ რა. აი ამ აქ თუ ზიხარ, აქ იყავი და მთელი ყურადღება გქონდეს აქეთ მობილიზებული და მასე რატომ ხარ, თუ მაგას ვერ ახერხებ, რომ მაგას ებრძოლო მაგ პრობლემას, ხო? მაშინ უკვე იმაზე ვიფიქრე, რატო ხარ მასე. ანუ რა ესე იგი მან რაღაც სხვა მიზეზები შეიძლება იყოს, ხო? ერთი რომ რაღაცა პრობლემები გაქვს და რაღაც საფიქრალი გაქვს და იმაზე გეფიქრება და სხვა არაფერზე, ეხლა მე მაგალითად ბევრი ადამიანი ეგრეა, თუ რაღაცა პრობლემა გაქვს, ძალიან რთული არის რაღაც საქმეზე კონცენტრირება, იმიტომ რომ იმდენად გაფიქრებს ეს პრობლემა, რომ სხვა რაღაცები გავიწყდება და ვერ ფოკუსირდები სხვა რაღაცებზე და ეცადე რომ ის თემები მოაგვარო, თუ რამე ხელს გიშლის კონცენტრირებაში და ყურადღებაში, თუ არა და უბრალოდ მაგას დააკვირდი რა, ანუ მაგაზე ესე ცალსახა პასუხი მე არ მაქვს. იმიტომ რომ ძალიან ინდივიდუალურია რა. აი დააკვირდი უბრალოდ გაფანტული თუ ხარ, აი რაზე ფიქრობ ამ გაფანტულების დროს, ხო? და ის რაზეც ფიქრობ, როგორ შეიძლება რომ მოიშორო. და ერთ-ერთი მეთოდი მაგალითად აი სოფიკოს კითხვასაც უპასუხებს ნაწილობრივ დამატება იქნება. ერთ-ერთი მეთოდი, რასაც მე ვიყენებ, არის რომ დავჯდები რაღაც საკეთებლად, ჩავთავ აი ამ ჩემ 25 წუთიან ტაიმერს, გვერდზე მიდევს ყოველთვის კალამი და ფურცელი. და აი როგორც კი ეგეთი რაღაცები მიჩნდება გონებაში, სხვა რაღაცები როგორც კი ნახსენდება და სხვა ფიქრებში როგორც კი მივდივარ, ეგრევე ვდგები და აი ამ ფურცელზე ვწერ ამ ყველაფერს. ხო, მაგალითად გამახსენდა, რომ მეილი მაქვს ვიღაცასთან გასაგზავნე. ხო, წინ ვკითხულობ პირობითად და ყოფილა შემთხვევა, რომ გამახსენდა ამ კითხვის დროს, რომ ვიღაცას უნდა მივწერო. ნუ სტანდარტულად რას ვაკეთებ? ვიღებს ტელეფონს ვწერთ, ხო, ვანებებთ იმას თავს, რას ვაკეთებ, ვიღებს ტელეფონს ვწერთ. მაგრამ ეს მეთოდი გვეუბნება იმას, რომ შენ თუ გაგახსენდა კითხვის დროს, რომ ვიღაცას უნდა მიწერო, ad ekida am ფურცელზე დაწერე, რომ აი მაგალითად იუეტას უნდა მივწერო მე. და всё, ანუ ეს გაძლევს იმის საშუალებას, რომ
შენს გონებაში რაღაცა რომ შემოიჭრა udrood დროს, ეს რაღაცა გადმოიტანო ამ ფურცელზე და თან ჩაინიშნო და არ დაგავიწყდეს, რომ იმასთან მისაწერი გახდა. მე როცა მორჩები ამ საქმეს, დაუბრუნდები და იმას გააკეთებ, ხო იმ საქმეს. და ესე შეიძლება დაგეხმაროს მაგამ ბავშვი. გაფანტულობის ამბავში. ხო, არით, მადლობა. ერთ ვიტყოდი. შეიძლება. ოკეი. მისმენ მარია. ანუ წაკითხული სწრაფად როგორ დავიმახსოვროთ? ისეთი კითხვა დამისი ახლა. ხო, ეგ როგორი რაღაცა მეთოდი დღეს ვერ ჩაიტევა სამს. როგორი რაღაცა, ეგ ნახე, საბოლოო ჯამში წაკითხulis დამახსოვრებაც მიდის წარმოსახვამდე რა და ის რასაც ვკითხულობთ, აი რასაც ვკითხულობ, ყოველთვის ეცადე რომ წარმოიდგინო, იცოდები, აი მხატვრულ ლიტერატურას თუ ვკითხულობთ, მაგალითად, ყოველთვის მხატვრულ ლიტერატურის კითხვის დროს გვინდა თუ არ გვინდა ბუნებრივად რაღაცებს წარმოვიდგენთ, ხო, იმ სიუჟეტს წარმოვიდგენთ, იმ პერსონაჟებს წარმოსახვაში ვქმნით და ასე შემდეგ, ხო? და ანალოგიურად მხატვრულ ლიტერატურაზე უფრო ადვილია, მაგრამ როცა უფრო ასე ტექნიკურს ვკითხულობთ და ვსწავლობთ, უფრო რთულია ამის გაკეთება. მაგრამ მაინც აი ყოველ შემთხვევაში ეცადე რომ კითხვის დროს წარმოიდგინო ის, რასაც კითხულობ, ხო? წერანაც გავაკეთეთ, ხო? ტექსტი რო განახეთ ვერ დაიმახსოვრეთ, მაგრამ სურათ დაიმახსოვრეთ. მაგრამ იგივე ტექსტს თუ სურათად განახებ, იმას უფრო მარტივად დაიმახსოვრებ და უფრო სწრაფად დაიმახსოვრებ, ხო ესეა? ამიტომ მთელი მუღამი ეგ არის, რომ წაკითხული უნდა წარმოიდგინო, გადააქციო სურათებად. მაგრამ ესე ცოტა რთულია, იცი რა, იმიტომ რომ ეტაპები აქვს რა ამ ყველაფერს. ნახე, აი დაახლოებით ყოველთვის ვადარებ ხოლმე ფიზიკურ ვარჯიშს. აი დარბაზში თუ გივარჯიშიათ ვინმეს ფიტნესზე თუ გივარჯიშიათ, პირველი რომ მიდიხარ დარბაზში, იწყებ რითი ხო, გახურებით იწყებ, ხო? მერე გადადიხარ რაღაცა მსუბუქ ის ვარდისფერ ჰანტელებზე და იმითი ვარჯიშობ, ხო? ეგრევე რო შეხვიდე დარბაზში 200 კილოს ვერ აწევ, ხო ესეა? და თუ აწევ 200 კილოს და თუ ეცდები 200 კილოს აწევას, მაშინ ძალიან სულ ტრამას მიიღებ და ვეღარასოდეს ვეღარ ივარჯიშებ, ხო? ამიტომ იგივეა რომ ნელ-ნელა უნდა დაიწყო, ხო? ჯერ რაღაცა დაიწყე, თუნდაც აი ამ პატარა მარტივი რიცხვების დამახსოვრების მეთოდის გამოყენება და რაღაცების წარმოდგენა, მერე გადადი პირობითად შემთხვევით რაღაც სიტყვების დამახსოვრებაზე და ასე შემდეგ. და ნელ-ნელა მერე რაღაც პერიოდის განმავლობაში უკვე შეიძლება რომ დაიწყო, აი თქვა რომ აი მინდა რომ რაღაცა წაკითხული დავიმახსოვრო, რაღაც 500 გვერდი დავიმახსოვრო ზედმიწევნით და ასე შემდეგ, ხო? იგივე ფიტნესის პრინციპი არის აქაც, ხო? ეგრევე თუ ეცდები რომ ადგედა რაღაცა რთული ტექსტი დაიმახსოვრე და თან სწრაფად წაიკითხო, დიდი ალბათობით არ გამოგივა, ხვდები? და მე რო არ გამოგივა, იტყვი რომ არ მუშაობს რა ჩემთვის ეს მეთოდი, ან მიჭოვარ და ჩემს არ არის და мотиваციას დაკარგვა. ხო, ამიტომ აქაც მნიშვნელოვანია, რომ სწორი მიდგომა გქონდეთ და რო დაიწყებთ ამაზე ვარჯიშს და მეთოდების გამოყენებას, პროგრესული გადატვირთვა არის და progressive overload ინგლისურად ესეა, ბოდიბილდერები იყენებენ ამ მეთოდს. და ნიშნავს იმას, რომ უნდა ივარჯიშო შენი შესაძლებლობების ზღვართან ახლოს. არც ძალიან კომფორტის ზონაში უნდა იყო და არც ძალიან გაცნებული უნდა იყო შენი შესაძლებლობების ზღვარს, ხო? იმიტომ რომ თუ ძალიან კომფორტის ზონაში ხარ, არ ვითარდები კომფორტის ზონაში, ანუ თუ 10 კილოს ძალიან მარტივად წევ და მთელი ცხოვრება ზიხარ და 10 კილოზე კაჩავ, კუნთი არ გაგეზდება, მაგრამ თუ 200 კილოს საერთოდ ვერ წევ და ეცდები 200 კილოს აწევას, იმასაც ვერ აწევ, ხო? ამიტომ დემოტივაცია იქნება და ტრაუმა იქნება. ამიტომ ეგ უნდა დაარეგულიროთ, რომ ივარჯიშოთ და იყოთ იქ, სადაც შესაძლებლობებთან ახლოს ხართ. მადლობა. კარგი, აბა კიდე ხო არ გაქვთ რამე კითხვები? ივეტას უნდა და მე მგონი რაღაც თქვა. ხო, დამატება მინდოდა ზურასთვის, რომ მსგავსი რაღაცები, ანუ ჩვეულებრივად როცა რაღაც გაწუხებს ამის ეძახიან, რაღაც ესე თქვა ნაგავს, ვიცი რომ ცუდი სიტყვა, მაგრამ რაღაცა რომელიც გიგროვდება დიდი ხნის განმავლობაში შეიძლება იყოს, არ ვიცი, ვიღაცას სტუმრობა, ვიღაცისთვის მიწერა, რომელიც არ გაკეთებია ძალიან დიდი ხანია და რაღაც შინაგანად გაწუხებს, ან ერთი რომ უნდა გააკეთო, ან უნდა ჩათვალო, რომ ამას გაიხანი კიდე არ გააკეთე და რაღაცნაირად მოიშორო და მე უფრო ასე ვთქვათ პროდუქტიულად მუშაობ. დაწერა რაღაცები ჩამოწერა რა საკეთებ დღის განმავლობაში, ეგეც ძალიან გეხმარება, ან ერთი საქმის რამდენიმე ნაწილად დაყოფა, ეგეც
რაც თქვათ გიორგიმ 15 წუთიანი ეს თქვათ 25 წუთიანი პომოდოროს სტილი თან ისე უბრალოდ ჩამოწერა და იცოდე რომ შენი მიზანი არის მაგალითად 500 გვერდის საკითხვა და 500 გვერდის საკითხს როგორ ახერხებ შენთვის მოსახერხებლად რა ვიცი 100 გვერდად თუ 50 გვერდად თუ როგორ არა ეგეც ძალიან აიოლებს საქმის გეთებას აი კონცენტრაციაზე დავამატეთ მეც პრობლემა მქონდა და Google-ში სულ მაგას სერჩავდი როგორ გავხდე მეტად კონცენტრირებული და ჯამში ეს პომიდოროსის დამეხმარა ყველაზე მეტად საიტიც არის შეგიძლიათ საწეროთ პომიდორო time-ი და თვითონ გახსენებთ როდის დაუბრუნდეთ სამუშაოს როდის დაიწყოთ და ასე შემდგომ და მე ძალიან გამომადგა და biraz პროდუქტიული ვარ კი, ძალიან აი მეტად შენ რას თქვი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია რეალურად. ახლა მე მაგალითად დაკვირვებული ვარ ჩემს თავზე, რომ დღის განმავლობაში თუ ვაკეთებ ისეთ რაღაცებს, აი каранტინი ხო მით უმეტეს და ყველა სახლში ვისხედით და ბევრად მეტი დრო გქონდა და ამ ბევრად მეტმა დრომ გამოიწვია ის, რომ ბევრად არაპროდუქტიულები გავხდით ხო ბევრ რაღაცაში და მეც სამწუხაროდ მაგის ხვერპლი ვიყავი რაღაც პერიოდის განმავლობაში. და რა ვიცი, აი რასაც აკეთებ, ესეთი ნათქვამია რა ინგლისურად ideas in equals ideas out. ანუ რას ქართულად რო გადმოთარგმნო, ყველაზე კარგად ითარგმნება რასაც დასწეს იმას მოიმკიო რა დაახლოებით რო შევადაროთ, ხო? ანუ რასაც უსმენ დღის განმავლობაში, რასაც უყურებ, რასაც კითხულობ, საბოლოო ჯამში მე იმაზე ფიქრობ, ხვდები? ანუ რასაც შენ გონებას შეუშვებ, იგივეს გამოუშვებ. და თუ ნაგავს შეუშვებ შენ გონებაში, ხო? დიდი ალბათობით ეს ნაგავი შეგაწუხებს, ხო? და არც არაფერი ღირებული არ გამოვა საბოლოო ჯამში ამ ნაგვიდან და თუ წაიკითხავ რა ვიცი რაღაც პროფესიულ ლიტერატურას თუ წიგნს წაიკითხავ რაღაც საინტერესოს მოусმენ, შესაბამისად მე მთელი დღე შენ გონებაში ეს საინტერესო და ღირებული ინფორმაცია ტრიალებს და არა ის ნაგავი, არა ის მაგალითად აი თურქულ სერიალში იმან როგორ უღალატა იმას, ხო? და გინდა თუ არ გინდა აი დააკვირდით რა აი დღეები რომლებსაც ატარებთ არაპროდუქტიულად არანაყოფიერად რაღაც სერიალების ყურებაში Facebook-ის სკროლაში მე აი საღამოთიც თუნდაც რომ დაწვევით დასაძინებლად და სანამ დაიძინებ იქამდე რაღაც პერიოდი რო ფიქრები რო გაქვს აი რა გახსენდება ხო გახსენდება ის რაც დღის განმავლობაში გააკეთე დიდი ალბათობით და ამიტომ ხო რაც გარემოსაც დიდი მნიშვნელობა აქვს რა ამიტომ ეცადეთ რომ მაქსიმალურად ნაყოფიერად გამოიყენოთ თქვენი დრო და დიდად ეს ნაგავი მე აღარ შეგაწყვეტ ხო, რა ვიცი, ეგ არის. თუ კითხვები არ გაქვთ, მაშინ დავიმშვიდობოთ ერთმანეთს. ხო, მე დავამატებ მარტო იმას, რომ ანუ ჩატში მოცემული ლინკი რო შეგვიშვათ, რომ უბრალოდ დაფიქსირდეთ. მე ცოტა გვიან შემოვედი და მე პირაში ჩამივიდა, თორე ვერ შევახერ, ვერ ხედავ. კი, ბატონო, კიდევ ერთხელ ჩავაგდებ თუ ვინმესთვის ახლა არ ჩანს. ყველა დაინახა. ოკეი. მე მგონი ძალიან საინტერესო იყო რა სიტყვით. კი, ნამდვილად. კარგი. კარგი, მაშინ დავიმშვიდობოთ, გიორგი. მე რა ვიცი, ისევ გიჩვენეთ YouTube არხს გიორგისას მეხსიერების აკადემიისას დაინტერესებით მიედევნოთ თვალყური და გიორგის Facebook-ის გვერდს. მადლობა მინდა გადაგიხადოთ მოსვლისთვის, მადლობა ივეტას, მადლობა გიორგის, რომ გამონახეს რომ და ჩავერთეთ რა თქვენს თუ გინდათ რაიმეს თქვა. მე გვერდსაც გავაზიარებ, მე ასე ვთქვათ დისკუსიაშიც თქვენს გვერდსაც და YouTube არხს და ვისაც ვთქვათ ისთანაც ყოველდღიური მიმოწერა არ მოქვს, იმათ მაინც რა გქონდათ. მეც მადლობას გადაგიხდით, მართლა ძალიან საინტერესო იყო და აუცილებლად გამოვიყენებ ამ რაღაც ხრიკებს, რომ გამომადგება მეც მგონია და უკვე ძალიან საინტერესო იყო და მადლობას გიხდით. მადლობა, საინტერესო იყო ნამდვილად და აუცილებელი ინფორმაცია, რომელსაც გამოვიყენეთ. მადლობა, დიდი საინტერესო ინფორმაციები მივიღე. ნახვამდის დიდი მადლობა. კარგად, სოფი. კარგი. კარგი, მადლობა ხალხო, დიდი ალბათ თქვენი წარმატებები და თუ რამე მოკლედ იცით უნდა მიტონოთ და ზომი და დამშვიდობა ხო იცით როგორ არის?
კარგად. დიდი ხანი გრძელდება. მადლობა თქვენ. კარგად, აბა ხალხ თქვენს. კარგად.